მშვიდობის და ძვირფასა ტელემაყურებლებო. დილა მშვიდობის. დღეს 19 მარტია და რა თქმა უნდა დილის ეთერშია გადაცემა დილა ისევ და გისურვებთ პოზიტიურ და რა თქმა უნდა წარმატებულ განწყობას. რაცილოთ საფხალოში და ბესჭიურდან ზა გაუძღებით ევანდელ ეთერს და საზოგადოებრივ მაუწყებლობზე ელოდებათ დაუვიწყარი 2 საათი. გარდა იმ რუბრიკებისა და სიუჟეტებისა, რომლებიც ჩვენ გვექნება, ასევე რა თქმა უნდა გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმრები, საინტერესო სიუჟეტები და საინტერესო თემები. ვახტანგ წულაძე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველოს უფროსი. უგასპინძლებთ ასევე კინორეჟისორ შოთა გურჯაბიძეს და მომხრეებს. დღეს 19 მარტს სოფლიოში დედამიწის საათი აღინიშნება, სწორედ ასე გამოხატავს თანამედროვე ცივილიზებული სამყარო მადლიერებას იმ პლანეტის მიმართ, რომელმაც შეგვიფარა და გვასაზრდოებს. დედამიწის მრავალფეროვანი განწყობა კლიმატურ პირობებსა და რა თქმა უნდა ამინში გამოიხატება, ამიტომ ვამბობთ, რომ ბუნებას არ აქვს ცუდი ამინი. დადგა დრო სალომესგან შევიტყოთ თუ რა გეგმები აქვს დედამიწას დღევანდელ ამინთან დაკავშირებით. სალომე, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. სალომეს ოდნავ მოგვიანებით ვიხილავთ, მანამდე კი მოდი დრო ასე ძალიან მნიშვნელოვანია ჯანმრთელობა და რა თქმა უნდა ამაღლებული ტონუსი და ამაში რა თქმა უნდა ლანა ჭაფარიძე დაგვეხმარება. კი ბატონო, ლანა ჭაფარიძის რუბრიკა ტონუსი სწორი ვარჯიშისა და ნათელი განწყობის შექმნისთვის და შექმნის კოორდინაციას უწყობს ხელს, ასე რომ მოდით ლანა ჭაფარიძის და ქსიუშას მოუსმინოთ და მივიღოთ ვარჯიშის სწორი ვარჯიშისთვის განკუთვნილი რჩევები. ვიხილავთ რუბრიკა ტონუსი. იოგა ფილოსოფიაა, რომელსაც 2000 წლის ისტორია აქვს და ის დაფუძნებულია ინდურ რელიგიაზე. იოგა გვასწავლის სხეულის, ნების და ემოციის მართვას. ორი ვარჯიშის შემდეგ თქვენ არ დაიკლებ წონაში, არც რვა ვარჯიშის შემდეგ მოხდება რაიმე სასწაული, თუმცა თქვენ იგრძნობთ შვებას, ყოველდღიური დაძაბული სტრესი, სტრესული გარემოდან თქვენ დაისვენებთ, იგრძნობთ რელაქსაციას. წელში გამართვა უკვე აღარ გაგვიჭირდებათ, ასევე სიარულიც რა თქმა უნდა უფრო მსუბუქი გახდება. ჩვენ მიმყოფებით ესთეტიკის სახლი ვიპლაზერში და ჩვენთან ერთად რა თქმა უნდა ჩვენი შეუდარებელი ქსუშა არის, რომელიც გვასწავლის ძალიან საინტერესო ვარჯიშების კომპლექს. ქსუში შეგვიძლია უკვე დავიწყოთ და ჩვენს მაყურებელს რაჩვენოთ ის ვარჯიშები, რაც დღეს უნდა გააკეთოთ. შემოგვიერთდით, არ დაგეზაროთ და გააკეთეთ ეს არც ისე რთული ვარჯიშები ჩვენთან ერთად. მაშ ასე შეგვიძლია დავიწყოთ და ვაჩვენოთ უკვე ჩვენს მაყურებელს ჩვენი ვარჯიშები. პირველი ასანა ძალიან კარგია ფეხებისთვის, როგორც ქსიუშამ მითხრა, ფეხების წინა და უკანა კუნთებისთვის, ან შიდა და გარე კუნთებისთვის. ასევე კერდი მუშაობს კარგად და ხელები უნდა მივაყნოთ ერთმანეთს. ზურგი ძალიან სწორია. ზურგი სწორია. ასეთ გომარობაში რამდენ წუთს უნდა გავჩერდეთ? 30 წამი, ხო? სადღაც. თელი სხეული არის დაჭიმული. განსაკუთრებით ფეხები. და რაც შეიძლება მაგრად უნდა მივაყნოთ ხელები ერთმანეთს, რათა ხრების და კერდის კუნთები შევიგრძნოთ. სუნთქავთ შეულებრივად მშვიდად. მუსელეცი არის და უკან. ჩასუნთქვის დროს მუსელი არის წინ. და ამოსუნთქვის დროს ხარს უშვებ პირიდან. თუ ერთ ხელ ან ორჯერ მაინც გააკეთებთ ამ ვარჯიშებს, იგრძნობთ. როგორი შვებაა თქვენი სხეულისთვის? გეხსნებათ დაძაბულობის შეგრძნება? ძალიან კარგია სხვადასხვა სხეულის სხვადასხვა ნაწილებისთვის. საკმარისია. გადავდივართ შემდეგ ვარჯიშზე. რასანა? ძალიან კარგია ფეხებისთვის. ფეხებისთვის. ზურგის სწორია. ერთი ხელი და მეორე. ასეთ გომარობაში თქვენ უნდა გაჩერდეთ სადღაც 30 წამის განმავლობაში. თქვენ გეჭიმებათ ფეხების კუნთების სახსრები და ზოგადად ფრიანი ფეხები არის დაჭიმული.
მეორე ხელი. ისტორია და თუნქა. ამ ვარჯიშების შესრულების დროს აუცილებელია ყურადღება მიექცეთ რამდენობით წყალს იღებთ დღის განმავლობაში. ასე დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, კვებას. რაციონი უნდა იყოს მაქსიმალურად მცენარეული საკვებით გაჯერებული, რაც მოიცავს ბორცვეულს, ხილს. მე სამა ასენა. ჩვენ უკვე გადავდივართ ხალიჩაზე. მუცლის პრესი მუშაობს. ვაკეთებთ მუცლის ვარჯიშებს. მუხლების სწორია. მუხლების სწორია. ხელების სწორია. ერთი შეხედვით შეიძლება ძალიან მარტივად მარტივი იყოს. თქვენ თუ ჩვენთან ერთად არ ვარჯიშობთ, რა თქმა უნდა, ძალიან მარტივი იყოს ამის ყურება და იფიქროთ, რომ ძალიან მარტივია ამის გაკეთება, თუმცა მერწმუნეთ, ეს ვარჯიში საკმაოდ რთულია. ამ დროს იჭიმება მთლიანად მუცლის კუნთები, ფეხები. ჩვენი ორგანიზმი ანკადა აკმარისია. თუმცა თქვენ შეგიძლიათ თუ დაუშვათ ასეთი ასანა გაგიჭირდათ, გააკეთოთ, დაუშვათ ასეთ მდგომარეობაში. ესე ძალიან სასარგებლოა მუცლის კუნთებისთვის. გადავდივართ ესე მუცლის ვარჯიშზე. ფეხები უნდა შევატყობოთ და მხრები და ზემოთ ნაწილი უნდა წამოვძიოთ. ასეთ მდგომარეობაში თუ უნდა გავჩერდეთ 3 წუთი, ეს ძალიან კარგია მუცლის ზედა პრესისთვის. შენ კუნთები არის დაჭიმული, განსაკუთრებით მუცელი. მეორე ადგილი. ასევე. თითქოს ამოწოლილები ვართ. აუცილებელია სხვა სხეულის ნაწილები იყოს მოშვებულ მდგომარეობაში, ანუ კონცენტრაცია უნდა გადავიდეს, რა თქმა უნდა, მუცელზე. ამ დროს უმჯობესდება სისხლის მიმოქცევა, ძალიან კარგია. დაიღალე, მე არ დავიღალე. მუცლის პრესები ეს ვარჯიშებია, სადაც აღვიღლებ ზოგადად, იმიტომ რომ ალბათ ყოველდღე ვარჯიშობ. რა თქმა უნდა, ჩემს თავს ვუთმობ სადღაც 10-15 წუთს, რომ გავაკეთო მუცლის პრესები, რომელიც ძალიან აუცილებელია და ერთი დღეს რომ ჩავაგდო, რაღაც მოშვებული მაქვს, ასე მგონია, რომ უკვე ცუდ ფორმაში ვარ. კარგი, ამას თქვენ თუ მიეშვევით, ეხა უნდა გავსწორდეთ. გავაკეთებ ერთგვარი გაწელვა. დავასვენებ კუნთები. სადღაც 20 წამის განმავლობაში ვოვდუნდეთ, არაფერს არ ვიფიქრეთ, ვიფიქროთ მხოლოდ დადებითზე და კარგზე. ისეთად კარგად. დაგობრებო დღეისათვის სულ ეს იყო. მე საინტერესო ვარჯიშები დაუცილებლად დაგიბრუნდებით. ახლა კი გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით. კარგად. კარგ დღეს გისურვებთ, რა თქმა უნდა. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც დავანონსეთ, აუცილებლად უნდა ვნახოთ სალომე სურმანიძის ამინდის პროგნოზი, თუ როგორი ამინდი გველოდება და როგორი ამინდია ჩვენს ქალაქში. სალომე, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ბათუმის ბულვარიდან, ეგრეთ წოდებულ ბერეკთან ვარ, იახტ კლუბში.
შესანიშნავი ამინდია დილიდან ცხუნვარე მზიანათებს არაჩვეულებრივი ამინდია საგაზაფხულო დღის განმავლობაში როგორც დასავლეთ საქართველოში ასევე აღმოსავლეთში მოიღრუბლება დასავლეთ საქართველოში დღომდე დუნაილე ქოჩაევის დღისით ზოგან შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა აღმოსავლეთში დღის ბოლოს ვარაუდობ ნალექ წვიმის სახით ტემპერატურა კი შემდეგია დღეს დედაქალაქში 14 გრადუსი სითბო იქნება ღამით პლუს 1 დაფიქსირდება ასევე გორშიც 14 გრადუსამდე გადდება ჰაერი თელავში კი 13 გრადუსია მოსალოდნელი. სოხუმში პლუს 15, ფოთში კი 16 გრადუსი სითბო იქნება. პლუს 17-ია დღეს მოსალოდნელი ქუთაისში, რაც შეეხება ზუგდიდსა და ოზურგეთს, დღეს 15-17 გრადუსი დაფიქსირდება. ქობულეთში მაქსიმალური ტემპერატურა დღეს 16 გრადუს მიაღწევს, მაღალმთიან აჭარას რაც შეეხება, გეტყვით რომ დღეისთვის უნალექო ამინდია მოსალოდნელი, დღის ბოლოს შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა, მაღალმთაში კი ხვალიდან თოვლიან ავარაუდები. დღეს ტემპერატურა მახულოსა და გოდერძის უღელტეხილზე ასევე 7-10 გრადუსი იქნება. რაც შეეხება ულამაზეს ბათუმს, დილიდან მოღრუბლულია ამინდი, მაგრამ ზემ ანათებს და დღის განმავლობაში შენარჩუნდება უნალექო ამინდი. მაქსიმალური ტემპერატურა ბათუმში 16 გრადუს მიაღწევს. ღამით 6-7 გრადუსი იქნება, საკმაოდ დაიკლებს ჰაერის ტემპერატურა, ასევე შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა დღის ბოლოს, უკვე საღამოს 8 საათიდან მოემზადება ხვალის ცუდი ამინდისთვის, იმიტომ რომ ხვალიდან მცირე ციკლონი შემოდის და უმეტესად ნალექიანი ამინდია ნავარაუდები კვირას ხვალისთვის. ასეთი ამინდის უტყუარი პროგნოზი ორშაბათიდან ისევ და ისევ გამოიდარებს, უნალექო ამინდი გველოდება და საკმაოდ მაღალი ტემპერატურა არ აუშავს. დღეს კარგი ამინდია ხვალისთვის წვიმა, ორშაბათს კი ასევე უნალექო ამინდი. ბესო სოფო. დიდი მადლობა სალომე. მადლობა სალომე, იმედია რომ აი ეს მწრელი მზეა. მზეები გაგრძელდება ჩვენს ხალხში. კარგი ამინდი, რომელიც შენ ძალიან გიხდება. როები ჩემს როვი სალომე. ორგანიზია, იმიტომ რომ თვალს ვერ ვახებ. ამა შეიძლება აღარ დაიგვია. კარგია. მოკლედ ჩვენ არ გემშვიდობებით ბოლომდე, რა თქმა უნდა გადაცემისთვის ის ისევ დაუკავშირდებით სალომე სურმანიძეს. დიდი მადლობა სალო ამინდის პროგნოზისთვის, რაც თავარია უცვლელი ამინდის პროგნოზისთვის. ესეთი კადრის ნახეთ ლამაზი. და როგორც გადაცემის დასაწყისში დავანოსა, დღეს დედამიწის მოსახლეობა პლანეტის ენერგო რესურსების ეკონომიას აკეთებს. რა ფორმით ერთვება ამ ეგრეთ წოდებულ სოლიდარობის აქციაში ქართველი დედამიწელები რა ფორმით ერთვებიან ამას ავტონომიური რესპუბლიკის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამმართველოს უფროსი ვახტანგ ძულაძე გვეტყვის ვახტი გამშვიდობისა გამშვიდობისა ხშირად ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი და ყოველთვის სასიამოვნოა რომ სასიამოვნო თემებზე გვიწევს საუბარი. მოკლედ როგორი აქტივობით ერთვება თქვენი სამმართველო აი ამ დღესთან დაკავშირებით დედამიწის საათი და დედამიწის დღე ქვია მოწესში 2007 წლიდან აღინიშნება ეს დღე მარტის მე3 შაბათ დღეს. პირველი იდეის ავტორი ეს როგორც იყო ავსტრალიელები და სიდნეიში აღინიშნა ეს დღე პირველად 2007 წელს. იმის შემდეგ რამდენიმე ასეული ქვეყანა და 1000-ზე მეტი ქალაქი, 1000-ეულობით ქალაქი და რეგიონი შეუერთდა ამ ორგანიზებას და აქტივობა არის შემდეგი. 9-ნახევრამდე ითიშება გარეგანთებები, შენობების განათებები და თითოეულ მოქალაქეს შეუძლია სახშიც გამოთოს შუქი და ამით კიდე ერთხელ დავფიქრეთ იმაზე თუ რამდენად ბევრ რესურსს ვიყენებთ დედამიწისას და სად შეგვიძლია ყველაფერმა ამ მიგვიყვანოს. ჩვენ აქტივობებს რაც შეეხება, ნუ ყოველწლიურად იცით რომ გვაქვს ფილმის ჩვენება, წელს ისე სატუმო შეერთონი დაგვეხმარა ამაში და ცირცა გამოგვიყვა ამის უნოსაც მოსწავლეებს და სტუდენტებს განმარტოთი ცნობები გამაღლების ხრი ფილმს უჩვენებთ, ასევე რამოდენიმე სალექციო კურსი იქნება და ტრადიციისამებრ უკვე 9-ნახევრიდან 10-ნახევრამდე ქალაქში გაიტიშება გარეგანთებები და შენობების გარეგანთებები და ასევე სასტუმრო შეერთონში გვექნება ის მცირე მიღება ასევე სტუდენტებს და მოსწავლეებისთვის. ძალიან საინტერესოა ჩვენი რეგიონი, სადაც გამოირჩევა იმით, რომ დაცული ტერიტორიები გვაქვს მრავლად და პრინციპში ტურიზმის კუთხით არის ერთ-ერთი მისწრება, ხო ესე ვთქვათ, გურულად ეს სიტყვა. რა საფრთხეებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული, აი ტურისტების მრავლად ჩამოსვლა და მრავლად შეშვება ამ ტერიტორიებზე და ხო, როგორ არის საქმე, რისკები აქ არ არსებობს, იმიტომ რომ ნებისმიერ დაცულ ტერიტორიას იქნება იქ პირველად პროექტირების დონეზე ხდება ზონირება დაცული ტერიტორიის. ანუ იგივე ნებისმიერ ეროვნული პარკი ავიღოთ, ხო, ეროვნული პარკი ოქრეკინში,
იქ არის კაცრდაცვის ზონა, არის ტურისტული ზონა და არის ტრადიციული გამოყენების ზონა, ხო? დაცული ტერიტორია არ არის ის სივრცე, რომელშიც ყველაფერი ყოველთვის რაღაც შეზღუდული არის. იქ არის თავის წესები, რომლის დაცვითაც შეიძლება იმყოფებოდნენ დაცულ ტერიტორიაში და არანაირ პრობლემას არც თავს უქმნიდა და არც გარემოს უქმნიდა. გარემოს და ბინძურებასთან დაკავშირებით, ხო არ აღმოჩენილ ხარ ესეთ უხერხულ სიტუაციაში, რასაც ესე თქვა გაიხსენები? ყოველდღიურად. არ დაგო რა შეიძლება საქმეა ამ პლანეტას ვერავინდა ვერაფერი ცალკე ან უცხება ან ფონდი ან ორგანიზაცია ან აქტივისტები ვერ გადაარჩენენ თუ ყველამ ერთად არ დავიწყეთ ამაზე ფიქრი, ხო? სულ საუბრობ იმაზე და რა ვიცი ჯერ ამდენი წელი ერთი რეგიონს ვიმეორებ მაღაზიაში როცა შევდივარ მივეჩვიოთ იმას რომ ნუ მიდებს გამყიდველი პარკში რაღაცას კითხოს, ჭირდება თუ არა ეს პარკი. მე ჯერ ეს არ შემხედრი. იგივე გუში მივედი და სამი აბერი წამალი ვიყიდე და პარკში ჩამიდე და მეთქი არ მინდა პარკი თქო და დღემდე გაგყურება სიტუაციას რა. ამიტომ არის ძალიან რასთან არის დაკავშირებული. ეს არის ცოტა ის სხვა მომენტი, ეს არის თვითონ ცნობიერების მომენტი, რადგან ვცდილობთ რომ აი ჩვენ ციფრის სახსრებით და ხარჯებით და რაღაცებით მოსწავლეებს, სტუდენტებს გავაღვიოთ ეს ცნობიერება. ელემენტარულად იმისვე ვისწავლოთ რომ ყველას გიყვარს ეს ქალაქი. ყველა ვიძახდეს ქალაქ ჩვენია, თუნდაც დასაცავია რაღაცები და არავინ ძალიან მნიშვნელოვნად დამინახავს მე ის, რომ ვიღაცა ელემენტარულ სიგრძეს ნამწავს აკეთებს ქუჩაში და მეორე მისულიყოს და აიღეო ერთ ქუჩას. მე შვები ამას. არანაირი პრობლემა არ მაქვს ამის. ყველა თითოეულმა ჩვენთანმა თუ გვიყვარს ეს ქალაქი და გვიყვარს ეს ქვეყანა, გვიყვარს ეს პლანეტა, ეგრე უნდა ვიცხოვროთ. ქალაქთან დაკავშირებით, ну შესამჩნევია, შეიძლება შეუიარაღებელი თვალითაც თუ რამდენად მოურავდა ამ ქალაქში ზოგადად მანქანების, ავტომობილები და ну დაბინძურებული გარემო კიდე უფრო თუ არ გაორმაგდა მაინც დიდი კატასტროფის წინაშე შეიძლება მარე აღმოჩნდეთ და რა შეიძლება რომ ჩვენ ვთქვათ აქედან რომ მივდივარ აქ კუთხეში მანქანის დატოვება ხო შეიძლება ანუ მაგას გეუბნებით რომ ეს არის ესეთი საკითხი რომელსაც ცალკე ქვეყნები, ცალკე სახელმწიფოები, ცალკე თავრობები ვერ გადაწყვეტენ. ეს არის თითოეული ადამიანის გასაკეთებელი ყოველდღი. არის ეგეთი ცნება რა, ეკოლოგიური ცხოვრების წესი. რაღაც ამასთან უნდა მივახლოვდეთ და ამას ფიქრი უნდა დავიწყოთ და ამაზე რაღაცები უნდა დავაკეთოთ. ჩვენ სამწუხაროდ არ გვქონდა სივრცეები, აჭარაში სამართლოს დონეზე და ის ადგილის დონეზე, რომ რაც მოსწავლე მოგვეყვანა ლექციებს ჩამოტარებდა სკოლებში გვიწევდა და სხვა ნაცალს მივახსენეთ იმას რომ როგორ სამართლოში შესაძლოა აგენტოში იქნება უკვე სამართლოს საკონფერენციო დარბაზი ისეთ ტრენინგ ცენტრს ვაპირებ თავის ინტერაქტიული რაღაც შესაძლებლობებით და საგამოფენო სივრცეებით და რაღაცებით რომ სწორედ ამაზე და ამ მიმართულებით დავიწყოთ მუშაობა იგივე ბევრი კავკასიის დახმარებით გაკეთდა ეს ყველაფერი და საერთოდ აპრილის მაისის თვეში უკვე ამას გახსნას გვექნება და უფრო უფრო აქტიურად ვაპირებთ ამ თემებზე საუბარს მოსწავლეებთან და საზოგადოებასთან, იმიტომ რომ რაღაცა უნდა შევცვალოთ. ჩვენ ძალიან კრიტიკულ სიტუაციაში ვარ და ძალიან ცდილობდით ვარ აი ანიკით და ანაკით რა რო ვიტყვიან. თუ დღეს და ჩვენ მოთაობამ რაღაცა არ გადავწყვიტეთ, რაღაცა ცვლილებებისკენ, რადიკალური ცვლილებებისკენ არ წავედით, ხო? ძალიან რთული იქნება შემდგომში უკვე რაღაც გამოსწორება. თუ შეიცვალა გასულ წლებთან შედარებით დღევანდელობა ამასთან დაკავშირებით, ანუ ცნობიერება თუ უფრო სხვანაირად ფიქრობენ ადამიანები. მე მგონი რაღაც ცოტა რთული ხალხო რეგულაციები დაუწესა შეიძლება. აი ეგ არის რა, ერთადერთ ყველას კარგი და ცნობიერ ნარჩენების სახო კანონის მიღება მოხდა და იგივე საჯარიმო სანქციები რომელიც დაწესდა სამწუხაროდ, მაგრამ აი ეს ბევრი უცხოელი ვერ ხვდება იმას, როგორ შეიძლება იყოს ამ რაღაცაზე სანქცია რა, იგივე შვედეთ ჩამოს ვერა უკს. ხო? მაგრამ ჩვენ და საჭირო არის, ნუ საჭირო რა ხანი დაწესდა სანქციები და სამუშაოა მექანიზმი და რაღაც შედეგამდე ალბათ რაღაც პერიოდში მიიღოს. იგივე ზღვის გაკეთებაზე ქონდა ხო პრობლემა, არ ამ დაგეკეთებით, მაგრამ აი ამის შემდეგ მივედით აქ. თუმცა რა ზღვის გაკეთებაზე უფრო ადვილი გასაკონტროლებელი არის ვიდრე ის თუ ვინსად რაღაცას როგორ აფუჭებს და აგდეს ქუჩაში და ნუ აი არა მარტო ნარჩენები, ბევრი რესურსია, რომელსაც ვიყენებ და დაიდგა ბევრი ურნები. მე მაგ პირდაპირ გეოვნები პირდაპირ ხელში არ მცხვენია და მე ამას ვაკეთებ. როდესაც პერანგზე სახელოზე მაგ ნახრეთი, მე იმ პერანგს არ ვაკეთებ და ბოლომდე ვცდილობ რომ ვატარო, იმიტომ რომ მე ხვდები ის რამდენად ისიც რესურსია. მე გიახ, მე პირდაპირ ეთერში ვიძახი, მე მაქვს ბევრი პერანგი, რომელსაც ყოველდღიურად ვიყენებ, რომელსაც ხელზე ნახრეთი აქვს, რომელიც და მომიმკებს ან მეუღლე მომიმკებს და იმით დავდივარ. ეს პრობლემა არ არის ჩემთვის. ის არ ჩანს. და ის არ უნდა აიღო და არ უნდა გადააგდო მეუღნაში. რაღაც ახვდი ახალი იყიდო. ერთი რაღაცა უნდა მივხვდეთ რა.
ფულს ბევრს დაბეჭდა. ფულს ბევრს იშოვი. ადამიანი. მაგრამ მოჭრილ ხეს ვერსაიდან ვერ მოიტა. ის უნდა დარგო და ის უნდა გაიზარდოს. იმას დრო ჭირდება. და თუ იქამდეს მივალთ ახლა რომ დროის ყიდვა საერთოდ შეუძლებელი არის, ალბათ ხდებით რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ანუ ღირებულებები უნდა გავმიჯნოთ. რა არის აღდგენადი, რა არის არაღდგენადი, რა არის ღირებული რეალურად და რა უბრალოდ როგორც იძახიან ხელი ჭუჭი ან რაღაცა, ხო? ანუ რაღაცა სხვანაირად უნდა დავაფიქრდეთ. ერთ-ერთი სატყიოარი კიდე და პრინციპში ის, რასაც ყველა უწუწნებთ, მაგრამ ვერ ვასრულებთ, არის ის, რომ ჩვენი სიმდიდრე არის ბათუმის პლაჟი, რომელიც არის ხანდახან პრინციპში დაბინძურებული კატასტროფულად და ცდილობენ სხვა ადამიანები, რომ რამენადაც სისუფთავის ოდნავ ნორმები მაინც დაშერჩევდები ბათუმის პლაჟზე, კეთილი მთელი ქვეყანა ვარ დაბინძურებული სამწუხაროდ. გაიარეთ ნებისმიერი მდინარის პირას და ნახეთ რა ხდება. ყველ ჩვენ ყველა წყალდიდობის შემდეგ დაინახეთ, პარკებია გამოკიდებული ყველა ტოტზე, რაც კი წყალთან ახლოს არის და რომელიც შეიძლება წყალდიდობის ჯარბობის პერიოდში წყალში მოხვედრილიყო, ხო? მე პირდაპირ გეტყვით რა, ჩვენ გვაქვს ასეგური მონაცემები და თუ სულ ვერქნათ ამის შეგვიძლიათ რომ გადაცემას გააკეთოთ და სიუჟეტი თქვენ ჟურნალისტებმა გააკეთოთ, წლიდან წლამდე ვაკეთებთ მონიტორინგს ნაჩვენების მართვის ხრივ. მერწმუნეთ, საკმაოდ ბევრი რამ გააკეთა მუნიციპალიტეტებმა. და სტატისტიკურად შემიძლია, იგივე ქალაქმა ხუთივე მუნიციპალიტეტებმა ნარჩენების მართვის ხრივ და ბევრი რაღაცა გაუმჯობესებულია. ნაბიჯები იდგმება ამ მიმართულებით, ბევრი რამ კეთდება, მაგრამ როგორც საჯარო მოხელე, ისე არ ვიძახი ამას რა, მარტო მუნიციპალიტეტი, მარტო მთავრობა, მარტო ვისაც ეს ევალება, ეგეთ ტერმინი გვაქვს, ყოველას გვევალება, თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გავაკეთოთ ეს რა. თითოეულმა ჩვენთაგან. სოფელში რო ადამიანი ვაშლის განათავს და რაღაცას ნაგავში ჩაყრის და მდინარეში ჩამოდის, ეს ყველაფერი და ელემენტარულ სამკოსტო ორმო შეუძლია იმან გააკეთოს და ის მერე რაღაცაში გამოიყენოს, ბახჩა აქვს, ხო, ჩვენებურად რო ვთქვა. და ის იყოს სასუქია, ის რაღაც დონეზე რესურსია. აი ეგეთ რაღაცებზე მოხდა. მოკლედ, დღეს არის დედამიწის საათი 9:30-დან 10:30-მდე. შეგვიძლია რომ სახლში ტელევიზორი მაინც გავთიშოთ, თუ სხვა ყველაფერს არ გავთიშავთ და შუქს ატოვებთ, მაგრამ სასურველია რომ საერთოდ გავთიშოთ ელექტროენერგია და ერთი საათი დავუთმოთ პლანეტას, რომელიც პირველად 2007 წელს ამ აქციის ლოგო იყო 60 და იყო განსაზღვრული 1 საათი. შემდეგ ზოს უკვე გახდა 60 პლუსი. და იმას ნიშნავს, რომ ამ 60-ის მერე ის პლუსი არის ის, რომ მე მთელი ცხოვრება უნდა გაყვეს ეს და მთელი ცხოვრება უნდა შეეცადო, რომ ეგრე იცხოვრო. და კიდე ერთი რამ მინდა ვთქვა, მორაგბეებს წარმატება მინდა უსურვოთ, დღეს დიდი დღე არის. ამას აღმოჩნდა და არ გამოტოვა. ხო, ახომერი თამაშია და ალბათ ქვენიც და გულშემატკივრო და ძალიან ძალიან გვიყვარხართ და მადლობა, რომ ამდენ ბევრს ხალხს და გვამაყებთ და რა ვიცი. გარდა გარემოს არაფერი. ეს აუცილებელია, რომ უფრო მეტი შემართებით, ისე თქვა, გულშემატკივროთ. და ბოლო კითხვა გვაქვს თქვენთვის, ესეთი გამზადებული ყველაზე უხერხული სიტუაცია, რომელშიც აღმოჩენილ ხარ, თუ ყოფილა ისეთი, რომ თქვა, დასულ ტერიტორიაზე ყოფილ ხარ, სიგარეტის სამწავე არ იცოდი საწაგებო და სად გადაგეგეთ. ჯიბე, რა თქმა უნდა. უამრავი რაღაცა არის, მე შევან შემიძლია მოგცეთ, ხო? ბევეხეთ, ბევმანქანებში აღარ ეს აფეთქენ, ნუ ვეწევით, სამწუხაროდ ვეწევით, ხო? საწავიღო. მე მანქანაში მიდევს, ნუ ერთ-ერთი მატონიზირებელი აბების, არა აბების, ტიკტაკის, ახლა რეკლამაში მეტი არ ჩამოთვლილი, დიდი ტიკტაკის კოლოფი, რომელშიც ჩვენი ურად შეგიძლიათ, რომ ჩვენი შეგიძლიათ საფერფლეთ გამოიყენოთ. თუთონის გამოყრის შემთხვევაში ის ნამწვი შეგიძლიათ ჯიბეში ჩაიდოთ და ნუ არც პარკი ატაროთ ამისთვის და ბევრი სხვა რაღაცა. ფასმებში შეგიძლიათ ჩაიდოთ. საერთოდ დავანებებ სიგარეტს ყველა ერთად თავსინც ვეწევით. ეს უფრო უკეთესი იქნება. მოკლედ ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა. საფო შენ განმარტავ, რატო დაუსვეთ ეს შეკითხვა ახსნა, მე განმარტავ. უხერხული სიტუაციებთან დაკავშირებით მარიამ ჟავანაძემ მოგვიმზადა რეპორტაჟი და უნდა შევიტყოთ ყველაზე უხერხულ შეკითხვებს, რომელს სვამენ ჩვენ საზოგადოების წევრები მარიამ ჟავანაძის რეპორტაჟში ახლავე დაკავშირებით. ამას შემდეგ რაღაც იუმორში გადადის ხოლმე ზოგჯერ და ესე ვთქვათ, ეს უხერხული სიტუაციები იუმორითაც გამოვდივართ ამ უხერხული სიტუაციებიდან და ვნახოთ მარიამ ჟავანაძის რეპორტაჟი ამასთან დაკავშირებით.
ხლის განმავლობაში უამრავ ადამიანთან ვიწევს ურთიერთობა. ცნობის მოყვარე ახლობლებს, ნათესავებს, მეზობლებს ვერსად გავექცევით. დიალოგის დროს კი ხშირად გვისმევენ და უსვამთ უხერხულ, ზოგჯერ უტაქტო კითხვებსაც კი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომელ პერიოდს მიეკუთვნება ასაკი მოქმედებაში, თქვათ მოსაუბრე და რა ასაკის ვართ ჩვენ თვითონ. ამიტომ ის რომ თქვათ ეხლა გვაწუხებდა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული პერიოდი ჩვენ გონდა რაღაც ასაკი, თუმცა ამას ყურადღებას არ ვაქცევდით, მაგრამ დადგათ რომ თუმცა ამას ყურადღებას ვაქცევთ. ანუ ვიღებთ აი ამ შეკითხვას ძალიან ავადმყოფურად. თორემ ესეთი შეკითხვები იყო ყოველთვის ყველა ასაკში და ყველა დროში. საინტერესოა კონკრეტულად რომელი კითხვები იწვევს ადამიანში უხერხულობას. ყოველთვის როცა რაიმე კითხვის სამსახურს ვიწყებდი, უფრო მეტად მიწევდა სტაბილიზაციაზე ყოფნა და აი ყველა ნაცნობი ვინც ხდებოდა და მუშაობა და ეს კიდე უხერხულად მუშაობ. არ თხოვდები, უკვე დროა. მითუმეტეს 24 წელს ხდები, მე შეიძლება გვიანი იყოს. ასეთი ვარცხნილობა როგორც დედამთილი არაფერს არ გეუბნება. არ მუშაობ. აიცით ამ ეტაპზე არა, ხუისა წყალო რატო? როდის იწყებ მუშაობას მაგალითად? რა ხდება ახალი? ნუ ფაქტიურად ვცხოვრობ პატარა ქალაქში და ყველა ვიცით ამ ჩვენ ქალაქში რა ხდება ახალი. საზოგადოებრივ ტრანსპორტში ვზივარ და ტაბიძის აღმოჩენების კვეთაში მძღოლი მეკითხება პირდაპირ შევიდე გაწყობს. არა და ამ დროს ტაბიძეზე მივდივარ, მაგრამ მას ურჩევნია რომ აღმოჩენებული ჩვენ და რატომაც ფეხით გადავიდეს ახლამდე. მე რამდენი შვილი ყავს? 3. ყველა ერთი მამისგან. არა ვიტყო. ყველაზე უხერხულობაში მაყენებს განმეორებითი რაშვრების, ანუ რაშვრები და გითხარი უკვე და უბრალოდ დიალოგის გასაძლებლად, როდესაც კიდე გეუბნება ადამიანს სიტყვები არ ყოფნეს რაშვრები. ეს ბევრი გარაც ეწევი ასეთ ხმარს, მაღაზიანებს დაბადებიდან. Стело портал карко. რა თქმა უნდა, მოსაუბრის მიერ დასმული უხერხული კითხვები ინდივიდუალურად მოქმედებს ჩვენზე, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში საინტერესოა, როგორ უნდა ავარიდოთ თავი და მოვიგერიოთ ეს ეგრეთ წოდებული არაკითხი მოამბეები. პირველი, ანუ შეურაცხყოფელი არ უნდა იყოს ჩვენი პასუხი. ის შეიძლება მივიღოთ ჩვენ კითხვა შეურაცხყოფად, მაგრამ პასუხი საპასუხო არ იყოს ისეთი, რომ მან შეურაცხყოფილად იგრძნოს თავი. შეიძლება ამაზე ტაქტიანად გავცეთ ისე პასუხი, რომ მან იგრძნოს თავისი შეკითხვის უტაქტობა და თავისი შეკითხვის არა სათანადოებრივი დასმა. ჩვენი რეაქციით უნდა უშველოთ, ნუ ესე მე ესე ვფიქრობ. მე ნუ ცდილობ ყოველთვის ვიყო კორექტული ესეთ დროს, ანუ უხეშად არ პასუხობ ხოლმე. უხეშადაც გამომდისა, ცდილობ გავიღიმო და კარი-კარი მეჩქარება უთხრა ადამიანს და დავემშვიდო. ანუ ერთადერთი საუკეთესო საშუალება ეს არის, რომ გამომხტო. საუკეთესოდ მიჩვეული ვარო, პასუხებიც უკვე ჩამოყალიბებული მაქვს კონკრეტულ კითხვებზე კონკრეტული პასუხები. ფაქტია, ყოველდღიურ დიალოგებს ვერსად გავექცევით, თუმცა თუ უხერხული კითხვის აღმოფხვრა გვინდა, იმ მომენტიდან უნდა დავიწყოთ, როდესაც პატარა ბავშვს გაუცნობიერებლად ვეკითხებით. დედა უფრო გიყვარს თუ мама? თუმცა მარიამი ამ კითხვისთვის აშკარად პატარაა. ესეთი იყო სიუჟეტი მარიამ შავანაძის უხერხულ სიტუაციაში. რა შეკითხვა დაუსვამ ჩვენთვის ყველაზე უხერხული? ჩა ბევრი არის ესეთი შეკითხვა, რომელიც ყოველს აღიზიანებს, რომელიც იყო უკვე ამ სიტუაციაში. აინტერესებს ხო? ერთი და იგივე, რა შვები როგორ ხარ? ანუ ერთი და იგივეს რო გეკითხებიან ყოველთვის. თქვა რომ უთხარი და კიდევ იგივეს რო გეკითხებიან, ეს რა თქმა უნდა უხერხულია და შენც არიცი ამ მდგომარეობაში როგორ გამოხვიდე. ალეკო ხილაშვილს კითხოთ ეთერს მიღმა შემდეგ, მას შემდეგ რაც კერც მოგვიმზადებს, ეტყობა მასაც მობეზრდა ეს შეკითხვა თუ რა კერცს მოგვიმზადებს ეს, ამიტომ პირდაპირ გადავიდეთ ალეკოს და მოგვიმზადეთ რა კერცს გამიგეთ. ალეკო ხილავიშვილი და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან გემრიელი იქნება. რუბრიკა უცხოსუნელი ტილის ეთერში. დილა მშვიდობისა, ძვირფასო მეგობრებო, კვირა დილა გათენდა და ტრადიციულად რუბრიკა უცხო სუნელი და მისი წამყვანი ალეკო თვაიშვილი მოგესალმებით.
დღევანდელი დილაც, როგორც ყველა აქამომდის დილა, იქნება განსხვავებული და არაორდინალური. დღეს მომზადებ ყველასათვის კარგად ნაცნობ კერძ ბისტროგანოვს, მაგრამ ცოტათი გადაუხვევ ამ კერძის ტრადიციულ რეცეპტს და მოამზადებ ცოტა განსხვავებული. განსხვავება იქნება იმაში, რომ მოამზადებ ამ კერძს ქათმის ფილეთი. რადგან ამ პროდუქტით მომზადებული ეს კერძი გასილებს უფრო სწრაფად მზადდება და უფრო გასაყიდი შეხედულება აქვს. იმიტომ რომ მაინც თეთრი პორცია და შესაბამისად უფრო ფითქინა და თეთრია საბოლოო ჯამში ეს პროდუქტი. მოკლედ ამისთვის გვჭირდება ჩვენ ქათმის ფილე, არაჟანი, ბოლქვა, ხახვი, თეთრი და წითელი წიწაკის მიქსი, რომელიც ეს ჩემი შტაგონების ამბავია და ნუ რაღაც მომდა შავი წერა და მარილი. ტრადიციულად ეს კერძი მზადდება საქონლის ხორცით, კონკრეტულად ნაწილი უნდა იყოს ვაშლა. ნუ ჩვენთვის ალბათ უფრო ნაცნობი არის ვირისკა, იმიტომ რომ მაინც 70-იანები, 80-იანები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, შეუდგეთ ამ ყველაფერს. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის დავამუშავოთ ქათმის ფილე. ერთი ნაწილი, ანუ გავყოთ ორად. და დავჭრათ სიგრძეზე. შემდეგ ეს ყველაფერი ორად გავყოთ. ო, ეხლა ძალიან გრძელგრძელი რაღაცებიც არ გამოგვივიდეს. იდეაში ძალიან ბევრს აქვს წარმოდგენა ამ კერძზე და იცნობენ მას როგორც რუსული კერძი, მაგრამ მინდა გაგიწმილოთ, იმედები მეგობრებო, რუსეთთან არანაირი კავშირი არ აქვს ამ კერძს. ეს კერძი არის წმინდა ოდესური კერძი, იმიტომ რომ არსებობდა ესეთი პიროვნება გრაფ სტროგანოვი ანდრეი ივანიჩი, რომლისთვისაც პირველად მომზადდა ეს კერძი, ანუ მისმა მზარეულმა მომზადდა ეს კერძი მას, მის დაგემოვნების შემდეგაც აღფრთოვანებული გრაფი ძალიან მოყოფილი სახით დააბიჯებდა თავის ეს საგრაფოში. სხვადასხვაშორის მინდა ჩემობესო, სრულიად საქართველოს მიულოსო, არაჩვეულებრივ და ბრწყინვალე გამარჯვება გუშინდელი ჩვენი ღია დაძაბული და სანახაობით აღსავსე მატჩისა. რაგბისთვის მინდა მიულოსო პირველ რიგში და მთელ საქართველოს გუშინდელი წარმატება. ეს ერთი და სხვა მრავალიო ტყუილად არ არის ათქომი. ასე რომ ყველაფერი წინ გოქს მეგობრებო. მოკლედ, ეხა ეს ყველაფერი გადავიტანოთ ფაბში. და შეუდგები ხახვის დაჭრას. დაახლოებით, ნუ იდეაში 1 კილოგრამ ქათმის ფილეზე სავარაუდოდ დაგვჭირდება სადღაც 200-250 გრამი ხახვი, მეტი არა, იმიტომ რომ ჩვენ ხო გვინდა რომ გემოების იდეალური სინთეზი იყოს, ამისთვის ანუ ხახვს აქვს თვისება რომ თავისკენ წაიყვანოს გემო, ამიტომ ამისგან თავის ასაცილებლად
შეგიძლიათ რომ თუ არის ანუ ადუგებულ წალი გადაასხათ, უბრალოდ გადაასხათ ხავს და თავის ის სიმწარე ცოტა გაიყვანოს და უფრო რბილი გახდებოდა, მოსაშუშათაც უფრო ადვილია, ან ვისაც მიყვართ ხახვი, იგივე შემთხვევაში შეგიძლიათ უბრალოდ პირდაპირ ჩაყაროთ ხორცთან და ერთად მოიშუშოს. მოკლედ, მივდივარ გასქურასთან და დანარჩენს რამდენიმე წამში იხილოთ. მოკლედ, დრო დადგა, რომ შევკმაზოთ ის, რაც აქამდე თითქმის მზად არის. ეს არის, ну, რაც თავში თქვი, შავი, თეთრი და წითელი წიტაკის მიქსი, შეიძლება ესე ვთქვათ. იდეაში ამას არ ხმარობენ ამ კერსთან, ანუ ამ სპეციებს, მაგრამ მე რატომაც გადავწყვიტე, რომ ესე გამოგეთებინა, ენგვარი ტესტი იქნება. და ნუ რა თქმა უნდა, შავი წიწაკა ერთ-ერთი უმთავრესი ინგრედიენტი, რომელსაც ითხოვს ეს კერძი თავისი რეცეპტურიდან გამომდინარე და იმ გემოს მისაღებად, რომელიც ჩვენ გვყირდება, აუცილებელია მეგობრებო. ეხა კიდე რამოდენიმე წუთი ვადროვოთ, რომ კარგად ჩაიშუშოს ხორცი. მოკლედ, გება მომენტი, როდესაც უკვე უნდა დაუმატოთ კერძს არაჟანი და ეს მე ხარ ძალიან დიდი სიამოვნებით გავაკეთებ. 1 კილოგრამ ფილეზე დაგვჭირდება დაახლოებით 9 კილოგრამი, ну, შეიძლება 350-400 გრამი არაჟანი. და იმისთვის, რომ ეს ყველაფერი კარგად ჩასხელდეს, იმისთვის, რომ ბისტროგანოვი ჩასხელდეს და მივიღოს უბრალოდ ის კონსისტენცია, რომელიც ჩვენ გვჭირდება, ამისთვის მე თვითონ გასწავლე ძალიან ერთ სასარგებლო ხრიკს. ამისთვის დაგვჭირდება ცოტაოდენი სახამებელი, ანუ ცოტაოდენი რა, დაგვჭირდება 1 კილოგრამ ფილეზე დაგვჭირდება 1 სუპრისხოვზე სახამებელი, იგივე კრახმალი და ადუღებული წყალი 1 ჭიკა, რომელსაც მე დავაბლენდერებ და დავუმატებ კერძს. 1 სუფრისკოვზი სახამებელი და დაახლოებით 1 ჭიკა გადადუღებული წყალი. ამ ყველაფერს ეხა და აი ამ ყველაფერს დავუმატებ ჩვენს ბისტროგანოვს. მე ვცდილობ, რომ ნაკლებად მარილიანი გავაკეთო კერძი, შესაბამისად მე არ გამიმატებია ამ ხსნარში მარილი, მაგრამ გაითვალისწინეთ, ვისაც გიყვართ მარილიანი, აქ შეგიძლიათ დაამატოთ, რადგან სახამებელ და წყალს შესაბამისად ის სპეციები, ის უნელები, ის მარილი და ის გემო, რაც აქამდე ქონდა კერძს, ცოტა დოზით გამოაქვს. შესაბამისად შეგიძლიათ, რომ აქაც დაამატოთ გემო, ანუ იგივე უნელები და მარილის სახით. მოკლედ, სულ რაღაც 5-ოდე წუთი და კერძი მზად არის. მოკლედ, მეგობრებო, კერძი მზად არის, დროა რომ გავაკეთოთ სერვირება ამ ყველაფერს, გადმოვიღოთ თებზე. ეს მიღებული არ არის ერთ-ერთი წვანილით, მაგრამ მე რატომღაც სიამონეს მიყვარდა მომწონს. ნუ, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გამოიყურება ესე.
სკაუდენი შავი ძიძაკა და ჩემი ძიძაკების მიქს. გემრიელოთ, მიირთვით მე კი საუკეთესო სურვილებით, გემშობებით, აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო შაბათ-კვირას, ასე რომ დროებით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. დიდი სტუმრიანობა გვაქვს დილის გადაცემაში, თუმცა ვიდრე სტუმრებს წარმოგიდგენთ, სალოს რომაინდეს უნდა შეხვიანოთ, რომელიც გველოდება უკვე და ამინდეს პროგნოზი კიდევ ერთხელ უნდა გაგვაცნოს. სალომე, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, რა თქმა უნდა, სანაპირო უნდა გაჩვენოთ ამ ჩვენი ერთდღეს, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი სანახავია ეს სხვა დილიდან. ცოტათი ღელავს, მაგრამ ეს ნამდვილად ცოტა ღელა, იმიტომ რომ ხალით წვიმებს და ხალ შედარებით უფრო აღულებული იქნება სხვა. ძალიან გემრიელი კერძი მოამზადა, ალბათ ალეკომ, ხო? ესე ჟღერდა და არ მინახავს მე. გადმომეწი დაბა როგორი იყო. როგორი იყო? ვიზუალურად კარგი იყო. აუცილებლად გემრიელი იქნებოდა, მეტად ვიზუალურად იმდენად კარგი იყო, რომ აუცილებლად გავაკეთე. ბოლოს ალეკომ ასე გააკეთა. ასე გააკეთა. ეს შენგან იყო საჭირო ამ კეთსთან დაკავშირებით. დაჭეხება ამი, სალო, დამიწერე როგორი ამინდით გამახსოვთ, სალო. სადოა დედამიწაზე ვარ? მგონი კი. ხო არ არის დაბინძურებული ჩვენი სანაპირო, სალო. არა, დაბინძურებული არ არის, ერთადერთი აი ბოთლია, რომელიც შარშან გადავაგდა წერილი და ისე დამიბრუნდა და ადრესატთან არ მივიდა ჩემი წერილი, მოკლედ ესე დაცურავს და გადაიარა. ფლების გადაგდებას შევეშვა. მთაც. ნუ ახლა როცა წერილს საგზავნი, მაშინ ბოთლის და დანაგვიანება არის, დანაგვიანებათ არის ფლება. ალბათ ამეთანხმები, არა, ნამდვილად სუფთაა და სუფთაებია, იმიტომ რომ უმეტესად ტურისტები შეიგნობენ ამ რო სანაპიროზე და მათთვის ეს ბუნება და გარემო ესეთიურ დატვირთვას ატარებს. როგორ ოქროს თევზაობების, ხო? ისე ზიხარ სანაპიროსთან, რომ აუცილებლად ოქროს თევზი ჩამოგვივიდეს. დაველოდები და სურვილებს ჩაუკო. ა ჩამოივლის ოქროს თევზი? ნაპირ ნაპირ ხო ესე ჩამოი. სოფერ მე სურვილი ხარ გადაცე შენგანაც. ერთ-ერთი. მინდა რომ კარგი ამინდები იყოს. გაწერილი გააგზავნე სალომე ბოთლი. კარგი, მოკლედ გაწერილი მაქვს ეს კარგი ამინდი და გეტყვით რომ შესანიშნავი ამინდი გოლდება დღეისთვის. წერილი გავაგზავნე, ეწერა დასავლეთ საქართველოში მზე, რა თქმა უნდა, გაზაფხული, ზაფხული ქონდეს თბილი და ნამდვილადაც ექნება ესეთი აკრელადიანი პროგნოზი, რომ გაზაფხული გვექნება საკმაოდ სტაბილური, მარტი ცოტათი გამოირჩევა ესეთი არასტაბილური და არამდგრადი ამინდით, ხვალინდელი შეიძლება ამის დამადასტურებელი, მაგრამ ზეგიდან გამოიდარებს ორშაბათიდან უმეტესად თბილი, შედარებით თბილი ამინდი გველოდება, ასე რომ მარტის ამინც არ ვაცვით არასტაბილურობას. დღეისთვის დასავლეთ საქართველოს მოიგუბლება, ღამით უმეტესად უნალეკო, დღისით ზოგან შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით და ოპერას დასავლეთის ხარე 10-15 მეტრი წამში. ასევე აღმოსავლეთ საქართველოში დღეისთვის უმეტესად ღრუბლიანი ამინდია ნავარაუდები და დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს. ჩალებადი მიმართულების ხარე იქროლებს 8-13 მეტრი წამში. რაც ახლა ტემპერატურას დღეს დედაქალაქში ღამით 1, დღისით კი 14 გრადუსი სიტყვა ნავარაუდები, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ასე რომ გაითვალისწინეთ და იქონიეთ წვიმისგან დასაცავი აქსესუარები, ეს იქნება ქოლგა, ეს იქნება კუდი თუ სხვა და სხვა. გორში 14 გრადუსი, რაც ახლა თელავს 13 გრადუსამდე გაჩვება ხაერი დღეისთვის. სოხუმში 15, ფოთში კი 16 გრადუსი სიტყვა მოსალოდნელი. 17 იქნება ოზურგეთში, ასევე ქუთაისში 17 გრადუსამდე გაცვება ჰაერი. რაც შეეხება ზუგდიდს, დღეს ამეგრელოში ნალექიანი ამინდია უმეტესად და მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსს მიაღწევს, ასე რომ ესეთი სიცივე არ გველოდება. 15 გრადუსი საკმაოდ სტაბილური და კარგი ამინდია. ასევე პროგნოზით. ქობულეთში 16 გრადუსი სიცივე, რაც შეეხება მაღალ მთიან აჭარას, კეთქვით რომ მაქსიმალური ტემპერატურა 10 გრადუსს მიაღწევს, მაგრამ დღის განმავლობაში უმეტესად 7 გრადუსი სიცივე იქნება. თუ მეორე ნახევრიდან ამინდი შეიცვლება და ხანმოკლე წვიმა დაფიქსირდება უკვე ეს ხანმოკლე წვიმა გადაიზარდება კიდევ ლადიან წვიმაში და
ხალისთვის მთაში, მაღალმთაში მოსალოდნელი ნალექი თოვლის სახით და ასევე ნალექი წვიმისა და თოვლჭყაპის სახითაც დაფიქსირდება. დაბლობში უმეტესად ნალექი წვიმის სახით იქნება ხვალ, ბათუმშიც ასევე იწვიმებს. დღეს კი ბათუმში უნალექო ამინდია და მაქსიმალური ტემპერატურა 16 გრადუსს მიაღწევს. შესანიშნავი ამინდია მართლაც და ეს მზის აბაზანები, რომლებსაც ახლა მე ვღებულობ. მოქმედებს, კარგ ზემოქმედებას. ასა ეს არის მოდის ჩემთან და მოდის რა ვქნა ბეთო. აჰ. აღარ ჭრი თურმე ეს ეს ხერხი წერილის გაგზავნის. მოგიბრუნა ამიტომაც უკან. სოფო ჯერ გიცდია ეს წერილის გაგზავნა? არა, არ მიცდია ნამდვილად. ესე მაგრამ შენი წერილის იმედი გვაქვს რომ კარგი და სტაბილური ამბები იქნება. კარგი, მოკლედ ახლა ტელეფონი დავწერ. ტელეფონი უყურებს ავამოს რომ ესე გეგეს. ჰაეროვანი SMS-ები გავუსვა. ერთი წრები უყიდე. ესეი არ უცი, მაგრამ თოლიები მყავს ირგული. და ეს მთები ულამაზეს ოპერატორს თქვა რომ ეს ჩვენება კიდევ ერთხელ ჩვენ დილეთერში და ეს დელფინები სხვათა შორის ძალიან ახლოს არიან ამ პერიოდში დელფინები და შეიძლება დაახოთ კიდეც დააკვირდით აბა ბესო სოფო აი აი დელფინი ხედავთ ჩანს ანუ კარგი კადრია და რამდენიმე ერთადა იმიტომ რომ ესეთაც მომნაწრებია სანაპიროს კი ვხედავ ნამდვილად. დავინახე კი. აი. ახლა რამდენი გიყიდე. თან დიდი მადლობა სალომე. კარგი, მოკლედ ასეთი ამინდის პროგნოზი გავაგზავნეთ მოკლედ. ძალიან. რომ ჩვენს მოგვიმდება ყველა გამოსვლა და ეს გამოვაკეთე. აი, დიდი სტუმრიანობა გვაქვს ეს სტუდიაში და ბესო წარადგენს ჩვენს სტუდიაში. მოდია, აქედან დავიწყოთ მარცხნიდან მარცხნივ. გიორგი ბერიძე, არჩილ გოგიტიძე, არჩილ ბერიძე, ნიკო ბერიძე და ჯავა სალოქვაძე არიან ჩვენი სტუმრები. ჯგუფი. ეხუთი წელი. ჯგუფი. ჯგუფი ბერიძე. მოკლედ, ჯგუფი პრინციპში ჯორჯიანს როგორც გავიგე, მაგრამ დღეს არის ბოლო დღე ამ სახელის და ამ სტატუსის მატარებლები რო ხარ. ხვალ. ეს და ხვალ. და ჯავა მოგიყვება უფრო კონკრეტულად, რატომ ხდება ეს, რატომ ზე ჯორჯიანს ინაცვლებს ისტორიის ფურცლებს. შედების მიგესალმებით. ჯავს დავწერე. ჩვენი შეკრების და როცა ჯგუფი უკვე შედგა და ეს იყო სადღაც ეტა ნახევრის უკან, ორი წლის უკან. პირველ რაც მოვიფიქრეთ, რაღაც მოვინდომეთ ჯორჯიანს დაგვერქვა. მე აღმოჩნდა რომ ეს ჯგუფი ყოფილა საქართველოში და უბრალოდ არაკოლეგიალური ბაც არა და არც არის უკვე ნუ ესე დავტოვოთ ანუ ახლა ვწდილობთ რომ რაღაც ახალი მოვიფიქროთ და დღეს ახლა რეკლამა უკვე გაკეთებულია მისტილია ყველაფერი ეს სახელი ჯერჯერობით ეს დახვალობა ეს დახვალობა შემდეგ შემდეგისთვის რა ვერსიებია ჯგუფი საქართველოში ეს რამოდენიმე ვერსიებია და რა ვიყო ყველას ყველას თავისი აზრია ყველას თავისი აზრია სოფო გაკანა იდეა. ეხა, ეხა არა ნამდვილად, მაგრამ აუცილებლად დაგეხმარება. თუმცა საღამოს, რომელიც დღეს და ხოლ გამართება, ორმაგის რომ თქვა, ანუ ეცეთ სახელი ქვია. მე და ვარ ხოლმე ინიციატივით არის. ორმაგის რომ თქვა. ხოი, არა. მოკლედ ამ კონცერტზე დაკავშირებით ვისაუბროთ მანამდე თქვათ ის რომ არის საზღვრებს გარეთ გახდ კონცერტები ამ პროექტებთან დაკავშირებითაც როგორ ვისაუბროთ კარგი იქნება საზღვრებს გარეთ არჩილი ისაუბრებს ა მე ნუ ჩვენ კონდა უკვე ერთი გასვლა დიახ სრაად. თუნდაც რესპუბლიკაში, ახალი სამსონში ორი კონცერტი ერთი გამართა საოპერო თეატრში, ერთი კიდე ახალ აშენებულ საკონცერტო დარბაზში, საკმაოდ წარმატებული კონცერტები იყო. აგრეთვე გვაქვს კიდე დაგეგმილი უახლოეს მომავალში კიდე რამოდენიმე გასტროლი, მაგრამ ახლა შევიკავებ თავს. ის რაც იყო უკვე. იმის საბჭოლებები გაგვიზიარე და აიქო რა მოხდათ. არა მარტო ბათუმში და საქართველოს საზოგადოებას გამართლა ამ რეპერტუარმა, ანუ მოდერნ კლასიკმა, სადაც შეცმულია როკი, ქალაქური მუსიკა, საოპერო მუსიკა და
ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო მიდის ეს პროგრამა, იმიტომ რომ არის კატეგორია, რომელსაც არ უყვარს და უშოთ რომელიმე ჟანრი, მაგრამ უშოთ გამოდის მისი მომღერალი რაღაც და ამით ვავსებდი, რომ საკმაოდ ბევრი სოლო-ნომრები გვაქვს, დუეტები, კვარტეტები და ვცდილობ, რომ ყველა ჟანრის არა, მაგრამ რამოდენიმე ჟანრის მოყვარული მსმენელი მაინც დავუყვარდეს. რომელიმე იყოს თქვენი კონცერტი? Რაც შეეხება თქვენს კვარტეტს, სხვადასხვა სახით იცნობს ბათუმელი მსმენელი დამაყურებელი ამ კვარტეტს და რაღაც ეტაპი მოვიდა იმის, რომ კიდე უფრო სხვა საფეხურზე უნდა გადახვიდეთ, ახალი ეტაპი იწყება ბათუმის მუსიკალურ კარიერაში და ნიკო, ჩვენ ამერ ძრა ეტაპზე საუბრობთ. იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე სახელიც იქნება ცვლილებას. რა საპირე, სამომავლოს მაინტერესებს. ოჯახის შექმნა, გეგმები რა იქნება თქვენი ჯგუფის. ეს ისეთი ნაშრომი გამოშვება. მეორე ეტაპი ამ კვარტეტის იყო ის, რომ ეხა ამ კონცეფციაზე შეიძლება ხვალ როგორც თქვენი მოყოლებული ჩატარდებით, არის ის, რომ დავაკეთოთ რამოდენიმე ახალი სიმღერა. მოპირდეთ სამომავლოდაც ხუშიდან საღნიშნა, რომ ყველაზე მთავარი ეს არის, რომ ანუ ერთჯერადი პროექტი არ გამოდგა, ეს ერთჯერადი კვარტეტად არ დავჭით და 17 მაისს, როგორც წინა გაზაფხულს ჩავატარეთ, ის ერთჯერადად არ იყო, რომ უბრალოდ ჩვენ უბრალოდ შევიყავით და ერთად შევიყავით და რაღაც ერთი კონცერტი გავაკეთეთ ბათუმელი მაყურებლებს. ანუ წელსაც მანამდეც, ანუ დღემდე ქონდა რამოდენიმე საღნური კონცერტები, ანუ სამსუნში ხა ჩვენ აღნიშნა და სამომავლოდაც ვაპირებთ, რომ რაღაც ახალი სიმღერები უკვე ჩვენთვის ნაწერი სიმღერები ჩავწეროთ და ესე რაღაც გავაგრძელოთ. ეს ახალი სიმღერები, რომლებიც უკვე თქვენს ორი სიმღერა ახალი შევიდა თქვენს რეპერტუარში, არის ძველი სიმღერები, ახლა გაკეთებული ახალი არანჟირებით თუ უკვე თქვენთვის დაწერილი? ეს უკვე ნიკოს საავტორო არ არის, სამწუხაროდ ისე მომხდარ, რომ ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ არ ვიყავით ერთად, ანუ რაჩიკო თბილისში იყო ჩემი ძმაცა. ანუ რაჩიკო გასტროლიდან გუშინ დაბრუნდა, რეპეტიციაზე მოვიდა პირდაპირ აეროპორტიდან და ანუ რამოდენიმე კვარტეტი, რომელიც გვინდოდა რომ გაგვეკეთებია, სხვა შორის ერთ-ერთი ვაჩუკა ერთმა კომპოზიტორმა, რომ მოახერხეთ რომ გვესწავლა, ასე ვთქვათ, მაგრამ მაინც წინა კონცერტებთან შედარებით არის რადიკალურად განსხვავებული პროგრამა, იქნება რამოდენიმე ძველი სიმღერაც, რასაც ჩვენ ვეროდით ამ ერთი წლის განმავლობაში ერთად პირველი კონცერტიდან დღემდე და იქნება ძალიან ბევრი ახალი კვარტეტი, სტუდენტების სოლოების და შემდეგ ძირითადად მაინც ახლა დღევანდელ და ხვალინემ კონცერტზე იქნება, ასე ვთქვათ, ქოვერები ძველი სიმღერები და ახალი შემადგენლობა. მხოლოდ თქვენ ხართ თუ არის საცხელი მუსიკა ბენდსთან შემოწმებაში? არის ნომრები, რომელიც სრულდება როიალთან ერთად. ანუ აკომპანიმენტს ისინი გააკეთეს. ლადო, ლადო შეიძლება. ლადო შეიძლება, არის თოლებრივი პიანისტი და ნიჭიერი ახალგაზრდა. მოგეთ გიორგის ისე უკავია მიკროფონი, რომ მე მგონი დროა რომ დავუთხრა ჩვენი სცენა. ყველას მაგას მაგრად გიორგი იმღერებს ახლა. შენი გრაცი. ბოლოს დაჩი კოსთან ხარ უხერხულოდ თუ აჩიკოსთან ალოუშენ. ორი ხალხთან იყოს მართალი. Forever, all I
seek and reach out and touch you. But I will never ძალიან დიდი მადლობა. Да, мне гони ძალიან კარგად. Там თავი 4-ვე დასასრულობა აიღო. საკუთარ თავზე. ოჩახ. იო. და დასამახსოვრებელი იყო. გარდა ვიცხოვ ჩვენი დარტანი. აინტერესებს. ბატონო მაყურებელმა და ვსემმა ეს ბიჭები დიდი ხანია უკვე შეიყარა პრინციპში, მაგრამ საინტერესოა რა ინტენსივობით დადის ხალხი მუსიკალურ ცენტრში მათ კონცერტებზე და თუ არა დიდი ინტერესობათ აი ამ კონცერტის მიმართ. გავხსენებ იმ პირველ საღამოს, რომელიც ჯიბეკმა ის გამართა, მაქსოს მაშინ გარდენი დარბაზი და აშლაგი და ძალიან წარმატებით იყო და ახლა ორი კონცერტი გვაქვს. ისე ძალიან დიდ მადლობას უწევთ ამის გაუცენს გასაკვირველია თქვენ ხარდაჭერისთვის, ადიოს და თელშემოქმედებით ჯგუფს იმისთვის, რომ ამის საშუალება მოგვეცა და აი მედი მაგთ არ ვიცი ყოველ შემთხვევაში სატელეფონო ზარები და სოციალურები ისე ისეთ მსვლელობით არის რომ იმედი გვაქვს რომ ალბათ ბილეთებიც იყიდება ხო? რამდენად ხელმის საწუდამია? ბილეთები არის ბატონო არის მოწყული ჩვენი სტუმრებით რომ ასე რომ პრინციპში ყოველთვის შეფერხება როგორც ყოველთვის არის. ანუ ცენტრის სალაროში ძირითადად. დიახ არის სოციალურ სპეციალურად გამოდებული ტელეფონის სტუმრები რომელიც შეუძლია ადამიანებმა დარეკოს და შეიძლება სოციალურ ქსელში როგორ მოუძებნოთ მაშინ ეგაც მითხარი ბათუმის მუსიკალურ ცენტრის გვერდით შევქმნით დღევანდელი დღისთვის ორმაგის რომ თქვა და იქ არის უკვე აბსოლუტური ანუ ორმაგის რომ თქვა ეგრე ხო ანუ Facebook-ს და ეს ექვს საათზე უკვე ჩვენ ვადევნებთ ხოლმე თვალყურს ყოველ და ბუბრის თუ არ არის ესე ვთქვა იმის წინაპრობა რომ ფოს მომენტს გაიმართოს ჩვენ ერთი საღამო საბედნიეროდ ჩვენ ძალიან არჩეულ ადამიანებთან ერთობის ისე გამოვლინდა კლუბი ზაზანოვა ფიზან აცნობი და ჩვენ გქონდა ერთი საღამო იქ ძალიან ვფიქრობ ძალიან კარგი და ესეც სამჩნევი პატარა კლუბური საღამო გქონდა და ხა რო აკვირდებით ისე სოციალურ ქსელს უფრთდები ძალიან ბევრი გამოხმარება ამით რომ როდის იქნება თბილისში მართლა თუ შევფიქრობთ ერთ საღამოს აუცილებლად ცოტა ოდნავ დიდი მასშტაბი და რა თქვა კლუბში ნახოთ იმედი გვაქვს რომ იმ გასტროლები რაც ახლა გვაქვს დაგეგმილი სამწუხაროდ ვერ ვამბობთ ეს არის ნამდვილად შემდეგ უკვე თბილისზე დავიწყოთ სოციალურ ქსელზე გამახსენდა ჯაბა დაბადების დღე გუშინ ქონდა თუ დღეს ერთს გამოვიყენებ ახლა თქვენ და აუცილებლად მინდა გაგუგჩეთ აი ეს ბილეთები შემოქმედებით ჯგუფს აი ხელი დობით ყველა ადამიანს აი ვინც კი მუშაობს აქ საოპერატორო იქნება თუ
ხმარი იმერი ყველა ზაქარი ოდენობა ისეთი რომ დღეს 6 საათზე აუცილებლად ვორძანდით ისე ამუნდა გაერთეთ ზაქარი ის მაგარი საჩუქარი მივიღეთ სოფში გამოსცენ გაბარებ ამ ბილეთებს და პროცესს ფოტო გაიღეთ შენ გრატულაცია შენ სურათი აუცილებლად შენ სურათები მაქვს მე კიდე გაჩვენე სადი გადაღებული ინახავ ჩვენ ისე ვერ დაგემშვიდობებით რომ ერთიანი ესე ვთქვა კვარტეტის სიმღერა არ მოვისმინოთ მიუხედავად იმისა რომ გიორგიმ კარგად წარმოაჩინა მაინც უბრალოდ ნიკოს ფანები ითხოვენ ახლა ყურში გეუბნები რომ აუცილებლად ნიკოს შესრულებას უნდათ რომ მოისმინო კიდე ახლა ამიტომ კვარტეტის ფელშემადგენლობასაც მოგისმენთ დიდი სიამოვნებით თან რომ გითხარით რას გიმღერებთ ჯერ? ეს სიმღერა არის ანუ პირველი კვარტეტი ანუ მიკროფონში თქვი რა. სიმღერა პირველი კვარტეტი არაც ერთად გავაკეთეთ და ანუ ერთ-ერთი ძველი სიმღერაა ჩვენი ძველი კონცერტიდან რომელიც სამ კონცერტში დღეს იქნება უნდა მორე კოზი გრანდე. მე ხუთე წელი დაგავიწყე. მაგას როგორ გეუბნებთ? ჩვენს გემო. ეცერია. აღმოდი.
კვარტეტი. ძალიან დიდი მადლობა ამ, ესე ვთქვა, შემართებისთვისაც, დადებითი ემოციისთვის და მოხდისთვის, რაც ჩვენ მოგვეცით დილის ეთერში. მოკლედ, მე არ ვიცი ჩვენს მაყურებელს რამდენად მიეცა საშუალება იმისა, რომ ხლიანად შეეგრძნა ეს მუსიკალური სიამოვნება ჩვენ აქ სტუდიაში. მაგრამ ამისთვის არის დღევანდელი და ხვალინდელი საღამო. ეს დღევანდელი უნდა და მეთქვა და ამას არის დავამატეთ კონსერვატით. საღამოს ხავს წამყვანი და ეს უკვე ჩვენი ურთიერთობის მეორე შემთხვევაა სამსონში გქონდა იგი ჩვენი კოლეგა მარიამ ჟავანაძე დაიყვანს დღევანდელ ძალიან კარგი ჩვენი გადაცემის ჟურნალისტი და ერთ-ერთი თვალსაჩინო წევრი მარიამ ჟავანაძე ნამდვილად იქნება საუკეთესო კონცერტი ესე თქვა იმიტომ რომ წამყვანიც უკვე ისეთი ყავს სიმღერაზე შესრულება და რაღაც მოგიწონდეთ რომ მიხვიდეთ არასერბულ კონცერტს დაესწროთ და მიიღოთ ძალიან დიდი სიამოვნება ვინც დღეს ვერ მოახერხებთ ამისათვის არის ხვალინდელი დღე კიდე და ხვალაც იქნება კონცერტი და პირველ ერთხელ დავაანონსებ და ვთქვათ რომ Facebook გვერდზე დაბუბრის აი ეს გვერდი შეგვიძლიათ მოძებნოთ და დანარჩენზე უკვე იქ пират мемоцераси გაარკვევთ. მოკლედ ჯგუფი ზე ჯორჯიანს იყო ჩვენი სტუმარი, ასევე ჯაბა სალოკაძე მუსიკალური ცენტრის ცენტრიდან ჩვენი ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი და ისღა დაგვშენია რომ დაგემშვიდობოთ. Да, арсеус здесь схвалობა, მინდა გითხრა, თანაგზნობასა და სიბრალულს შორის. საინტერესოა რამდენად ვახერხებთ ამ ორი ცნების ერთმანეთისგან გამიჭრას. მოკლედ, ვინ არის გიორგი გიგინეიშვილი და რამდენად იცნობს მას ჩვენი მაყურებელი, ჩვენი საზოგადოება, ის არის, ეს არის ერთ-ერთი უძველესი საქველმოქმედო ორგანიზაცია და თამარ გუდავა მოგვიზადა რეპორტაჟი ამ ყველაფრის შესახებ. ნახოთ. ის რის გარეშეც აზრი არ ექნებოდა კაცობრიობის არსებობას, რასაც სიყვარული უდევს საფუძვლად და რაც ჩვენ ადამიანებს გვაძლევს შესაძლებლობა შევქმნათ სიყვარულის ცივილიზაცია. ეს გულმოწყალება 1254 წელს ქალაქში, რომლის ისტორიაც 2000 წელზე მეტისაა, ქალაქი სადაც მიქელანჯელო, ლეონარდო და ვინჩი, დანტე, პეტრარკა და კიდევ სხვები ცხოვრობდნენ და მოღვაწეობდნენ, რომელიც იქცა აღორძინების ეპოქის სიმბოლო და რომელსაც ყველაზე იტალიურ ქალაქს ეძახია. ფლორენციაში შეიკრიბა მოსახლეობა მომავალში წმინდანად შერაცხული დომინიკელთა ორდენის წევრის პეტრეს მოწოდებით და შეიქმნა საზოგადოება, რომელსაც გულმოწყალება უწოდეს. იტალიურად მას მიზერიკორდია ეწოდა. ამ საზოგადოების წევრებს ადამიანებისთვის დახმარება უნდა გაეწიათ. მათ მოვალეობაში შედიოდა მწყურვალთათვის წყლის დალევინება, ავადმყოფების და სასჯელმისჯილების მონახულება, მშვიდობის დაპურება და მათი შემოსვლა. უსახლკაროთათვის თავშესაფრის მიცემა და კიდევ უამრავი სიკეთით სავსე საქმიანობა. ორგანიზაცია საოცრად დღეგრძელი აღმოჩნდა. მან საუკუნეების მანძილზე გაუძლო ომებს, რევოლუციებს, მეფეთა ცვლას, მონარქიას, ფაშიზმს, შიმშილს და სტიქიურ უბედურებებს. მიზერიკორდიის წევრთა საქმეების სია შეუწყვეტლივ ფართოვდებოდა. ბავშვთა დახმარება, მოქალაქეთა დაცვა სტიქიური უბედურებების დროს, დონორული საქმიანობა, მიტოვებულ მოხუცებზე ზრუნვა და ასე შემდეგ. მილიარდობით კეთილი საქმის საპასუხოდ, როგორც წესი, ამ კეთილ ადამიანთა ანაზღაურების ფასი დღემდე მხოლოდ ერთი ჭიქაწყალია. აბსოლუტური უანგარობა უდევს საფუძვლად გულმოწყალების საზოგადოების არსებობას და ალბათ სწორედ ამიტომაა ასე დღეგრძელი. მიზერიკორდიის წევრთა სპეციალური სამოსი ასე გამოიყურებოდა. ის კეთილი ადამიანების აბსოლუტურ ანონიმურობას უსვამდა ხაზს და სწორედ ეს იყო გულმოწყალების არსი. გაოცებს, როცა აკვირდები მიზერიკორდიის მოხალისეთა გულწრფელ დამოკიდებულებას და უანგარობას. მათ რიცხვში არიან როგორც ბანკირები, ასევე სტუდენტები, სხვადასხვა პროფესიისა და სტატუსის მქონე ადამიანები. მათგან ბევრ შეეძლო მხოლოდ თანხების შემოწირულობები შეეტანა წვლილი ამ კეთილ საქმეში, მაგრამ არა. მიზერიკორდიის მთავარი არსი სწორედ სიკეთის კეთებაში ადამიანების უშუალო მონაწილეობაში მდგომარეობს და ეს ადამიანები უძღვნიან ღმერთს მადლობას იმისთვის, რომ მათ მიეცათ საშუალება აკეთონ კეთილი საქმე. საქართველოში ამ უძველესი თითქმის უკვე 8 საუკუნის ისტორიის მქონე საზოგადოების შესახებ მხოლოდ 80-იანი წლების ბოლოს გახდა ცნობილი. ქართველი პროფესორის, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორის, აღიარებული მხატვრის გიორგი გიგინეიშვილის მეშვეობით. ბატონი გიორგი ცნობილი ბათუმელი ექიმის პლატონ გიგინეიშვილის ძმისშვილია. იგი ფიქრობს, რომ ადამიანები აუცილებლად უნდა იყვნენ დაკავებული გულმოწყალებით.
გიგინეიშვილების ოჯახს ადამიანების დახმარება გენეტიკურად მოსდგამს. პლატონ გიგინეიშვილი, რომელიც ბათუმში, აი ამ სახლში ცხოვრობდა, ავადმყოფებისთვის წამლების რეცეპტების გამოწერის სხვადასხვა ფორმას მიმართავდა თურმე. თუ ავადმყოფი გაჭირვებული ოჯახიდან იყო, ის განსხვავებული ფერის ფურცელზე უწერდა წამლის რეცეპტს. აფთიაქში კი უკვე იცოდნენ, სხვა ფერის ფურცელზე გამოწერილი წამლების საფასურს თვითონ ექიმი რომ გადაიხდიდა და ამიტომ უფასოდ უნდა გაეტანებინათ წამალი პაციენტისთვის. ბატონ გიორგისთვის უდიდეს ვერიკო ანჯაფარიძეს თავად მოუყოლია ერთი საინტერესო ისტორია. როცა ბათუმში გასტროლით ჩამოსული ვერიკო ანჯაფარიძე მის დასთან, მერისთან ერთად ყოფილი პიონერთა პარკის ტერიტორიაზე განლაგებულ სპეციალურ სამსახიობო ვაგონში ცხოვრობდა, იქვე ახლოს ფაიტონით მიმავალ ექიმ პლატონს თურმე ავადმყოფის კვნესა შემოესმა. ექიმი მისულა ახლოს და ქალბატონი ვერიკო დახვედრია ტიფით მძიმე დავადა. დიაგნოზის დასმისთანავე პაციენტი ექიმს მასთან სახლში გადაუყვანია, სადაც ქალბატონ ვერიკოს ორი თვე უცხოვრია. როგორც ცნობილია, ბათუმელებმა, როცა ექიმი პლატონ გიგინეიშვილი მძიმე დავად იყო, გარდაცვალებამდე 1959 წელს ქუჩა, სადაც იგი ცხოვრობდა, თივით დაფარეს. ცხენების ფლოქვების ხმას რომ არ შეეწუხებინა მადლიანი ექიმი. გულმოწყალების მაგალითად ქცეული ექიმის პლატონ გიგინეიშვილის ძმისშვილმა, პროფესორმა გიორგი გიგინეიშვილმა, როგორც იტალიის და ევროპის მიზერიკორდიის საზოგადოებათა პრეზიდენტის სრულუფლებიანმა წარმომადგენელმა, იტალიელებთან ერთად არაერთი კეთილი საქმის გაკეთება მოასწრო. ბატონი გიორგი 2014 წელს არჩეული იქნა რომის სამედიცინო აკადემიის საპატიო აკადემიკოსად. პროფესორი გიგინეიშვილი ფლორენციაში მიზერიკორდიის პირველი მსოფლიო კონგრესის მოწვევის ერთ-ერთი ინიციატორიც გახლდათ, რომლის მიზანი იყო მსოფლიოში არსებული გულმოწყალების ყველა საზოგადოების შეკრება. იოანე პავლე მეორემ ფორუმის მონაწილეები მაშინ აუდიენციაზე მიიწვია. იყავით სიყვარულის ცივილიზაციის გამავრცელებლები და დამცველები. დაუღალავად იღვაწეთ კაცმოყვარეობის კულტურისთვის. ეს იყო მაშინ ვატიკანის მეთაურის მთავარი გზავნილი. ბატონმა გიორგიმ არაერთხელ მიიწვია ქართული დელეგაციებიც იტალიაში. პროფესორი გიგინეიშვილი, რომელსაც იოანე პავლე მეორესთან შეხვედრამდე სახატავი ფუნჯი არასოდეს ჭერია ხელში, შეხვედრის შემდეგ სასწაულს უკავშირებს იმას, რომ მან მოულოდნელად ხატვა დაიწყო. მალევე ის უკვე აღიარებული და ცნობილი მხატვარი ხდება. მისი ნახატების გამოფენები მოეწყო მსოფლიო სხვადასხვა ქალაქებში: მოსკოვში გრაბარეს სახელობის ხელოვნებათმცოდნეობის ინსტიტუტში, ტრეტიაკოვის გალერეაში, აღმოსავლეთის მუზეუმში, მილანში, ფლორენციაში, ბრიუსელსა და ნიუ-იორკში. ბატონი გიორგი თერაპიის უნიკალური მიმართულებით არტ თერაპიითაცაა დაკავებული. ეს გახლავთ მეცნიერების, მედიცინისა და ხელოვნების სინთეზური თერაპია. ჩამოვედი იმდენად აღზნებული და მე ადამიანი, რომელსაც არასდროს, აი ბავშვობისას, ყველა თქვენ იცით, რომ პატარა ბავშვები სკოლაში ხატავენ სახლებს, ვარსკვლავებს, არასდროს არაფერი არ დამიხატია და რატომღაც აი ეს სპონტანურად მოხდა, რაღაც შემთხვევა იყო ასეთი და აი შემთხვევით ავიღე რაღაცა ფუნჯი, არც ჰქონდა საღებავები, არც ჰქონდა ტილო და რაღაც კარტონზე რაღაც აი პირველი ნამუშევრები დავხატე. ვატიკანის მეთაურმა წლევანდელი 2016 წელი მიზერიკორდიის, ანუ გულმოწყალების წლად გამოაცხადა მსოფლიოში. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კი მის გადაგებებში გვეუბნება: გულმოწყალება ცხოვნებისკენ მიმავალი ყველაზე სწორი და უმოკლესი გზაა. ბატონ გიორგისაც ჯერა, რომ ერების გაერთიანება კეთილი საქმეების და გულმოწყალების გარშემო შექმნის და გააავრცელებს სიყვარულის ცივილიზაციას მსოფლიოში, რომელიც მიზერიკორდიის ორგანიზაციის მსგავსად გაუძლებს ომებს, სტიქიებს და შექმნის ამ ცივილიზაციის მომავალს. თილის ეთერი გრძელდება და დიაომშვიდობისა კიდევ ერთხელ ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდა აუცილებლად. არ ვიცი შენ როგორ სოფო, მაგრამ მე პირადად ბავშვობიდან დიდი მოტრფიალე ვიყავი აღმოსავლური ორთაბრძოლების, შენ თუ გიყვარ. აღიარე, რომ ალბათ სანაძლეოსაც ხდებდი, თუ რომელი გმირი გამიმარჯვებდა. კი, კი, იყო ეგეთი შემთხვევებიც, ერთ-ორი შემთხვევა. მაგალითად თქვათ, რომ ყველაზე გამოჩენილი პრინციპში სახელები ვანდამი გიყვარდა. ვანდამი, სტივენ სიგალი, დოლფ ლუნგრენი, რაღაც ხომნა ჩაკ ნორისი, რომელიც არის უძლეველი და ყველას გიყვარს, ხო, და ყველა ხუმრობ ჩაკ ნორისზე. და ფლად ამის შესახებ შევიტყობთ რეჟისორ ჯორჯი კაშვილის რუბრიკა მაკულატურიდან, მე იქნებ იმ გამომრჩა
გაგვიმართავს აპოლოს და განგურცოს. არა, მადლობა. ფეგურტი უფრო მეტია და მოკლედ სადამ ნახოთ რეზი ჟორჟიკაშვილის მაკულატურა. მოგესალმებით. ეთერშია რუბრიკა მაკულატურა და მე მისი წამყვანი რეზი ჟორჟიკაშვილი ვარ. დღევანდელი რუბრიკა შეეხება ორ მსახიობს, ბრიუს ლისა და ვანდამს. და შესაბამისად ვისაუბრებ ჩვენი ბავშვობის ლეგენდარულ ფილმებზე: დრაკონის დაბრუნება და სისხლიანი სპორტი. ცნობილი მსახიობი ჟან-კლოდ ვან დამი გარდატეხის ასაკში მწვავე დეპრესიამ შეიპყრო. თუმცა სპორტის წყალობით მან მოახერხა სიტუაციიდან გამოძრომა. ასეთია ჟანი. ჟან-კლოდ ვან დამი და ბოლო იენგი ისე ვიბრძოლებენ ერთმანეთთან 4 წლის შემდეგ გადაღებულ ფილმში ორმაგი დარტყმა. სისხლიანი სპორტის გადაღებები 1986 წლის 15 ოქტომბერს დაიწყო. მუშტი ჩპაკაჩი დარტმა, რომელსაც Mortal Kombat-ის ვიდეო თამაშების ერთ-ერთი პერსონაჟი ჯონი კეიჯი იყენებს, ამ ფილმზეა დაფუძნებული. რეალური ფრენკ დიუქსი იყო ამ ფილმის საბრძოლო სცენების კოორდინატორი. ფილმიდან ბევრი ეპიზოდი, მაგალითად სუმოისტის დამარცხება, მებრძოლის მკვლელობაზე მსაჯების რეაქცია, კიდევ ერთხელ გამოიყენეს ფილმში თავგადასავლების ძებნაში. ხოლო ამ ფილმის რეჟისორი და სცენარისტი ჟან-კლოდ ვან დამი. რიუკი ფრენკ დიუქსის შესრულებით, რომელსაც ის მონეტით აკეთებს, ანუ ხელში 10 ცენტიან სვლის სხვა მონეტით, არის ბრიუს ლის ცნობილი ტრიუკი. ცხოვრებაში ყველაზე მთავარი ის არის, რომ საგნები, რომელთა შეცვლაც არ შეგვიძლია, მივიღოთ ისე, როგორც არის. ათას 1960 წელს ბრიუს ლიმ ნერვი დაიზიანა. ექიმები ამბობდნენ, რომ ის აღარასდროს აღდგებოდა და მსახიობი ვეღარ მოახერხებდა კუნგფუს გაგრძელებას. ექიმები, რა თქმა უნდა, ცდებოდნენ. იმისთვის, რომ დრაკონის გამოსვლა წარმატებული ყოფილიყო, ამერიკულ კინოგაქირავებაში ამ კონკრეტულ ფილმს დრაკონის დაბრუნება დაარქვეს. ფილმში არა მარტო ორიგინალი მუსიკა, არამედ ენიო მორიკონეს მიერ დაწერილი კომპოზიციაც არის გაჟღერებული. აღსანიშნავია, რომ ეს საუნდტრეკი პირველად სერჯიო ლეონეს ვესტერნისთვის დაიწერა. ფილმი რომის კოლიზეუმში გადაიღეს. ფილმი ხმის გარეშეა გადაღებული. საუნდტრეკი მხოლოდ მონტაჟის დროს დაადეს. კოლიზეუმში ბრიუს ლისა და ჩაკ ნორისის ბრძოლის სცენა გადაღებულია სტუდია Golden Harvest-ის პავილიონში.
პრობლემებს, დაბრკოლებებს, კომპლექსებსა და ჩარჩოებს ჩვენ თვითონვე ვიგონებთ. გავითავისუფლოთ თავი, ჩავისუნთქოთ ცხოვრება და გავიგოთ, რომ ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია. I said empty your mind. Be formless, shapeless, like water. Now you put water into a cup, it becomes the cup. You put water into a bottle, it becomes the bottle. You put it in a teapot, it becomes the teapot. Now water can flow, or it can crash. Be water, my friend. ყველაფერი კი შეუძლია მას, ვისი დაბადებისას მახარობელმა ბიჭია ბიჭის მაგივრად ხმამაღლა დაიზახა. კაცია, კაცი! მოკლედ, ამით გემშვიდობებით და გახსოვდეთ, რომ ჯობნის მჯობნი არ დაილევა. დავრუნდი პიზაპირეთ ერთში ესეთი იყო რუბრიკა მაკულატურა რეზი ჟორჟიკაშვილთან ერთად. მოკლედ ესეთი იყო ჩვენი 90-იანი წლები და კარგად ვართ გადარჩენილი მინდა. ამ ყველაფრის შემდეგ რასაც ხედავდით ბავშვობაში და უყურებდით, იმიტომ რომ ძირითადად ესეთი ფილმები იყო, თუ არა და სერიალები ბრაზილიური და ასე შემდეგ და სერიალებს მოკლედ ორი უკიდურესობა იყო, ერთი ანდამის სერიალები იყო, ბრაზილიურს მაინც უყურებდით. მოკლედ ხო, დღეს ინდურს და ჩინურს და ასე შემდეგ ვადენებთ თვალს, არა უშავს ეგ ყველაფერი ჩაივლის. მოკლედ ძალიან განსხვავებულ რადიკალურად სხვა თემაზე უნდა გადავიდეთ. დიდი საბრძოლო შეხვედრების შემდეგ აუცილებელია შხაპი და სარელაქსაციო გარემო. განტურთვის ნაწილი გასეირნება მეგობრების წრე, შაბათის მეთოდით გამოწყობა და სუნამოს დაფკურება. ძალიან პიკანტურ თემას შევეხეთ, ვინა გითხრებისო. რა თქმა უნდა, ეს კულტურული ფენომენი ხომ ადამიანის ინდივიდუალიზმის გამოხატულება და ემოციის შტრიხს უსვამს ხაზს. და რა თქმა უნდა, უნდა ვნახოთ სიუჟეტი სუნამოსთან დაკავშირებით, რომელიც რუბრიკა სტუდენტისთვის დაეთმო, ასე ვთქვათ, ეს სიუჟეტი. ამის გარკვევაში გადაცემაში. ამის გარკვევაში ლიზი მოისრაფიშვილი დაგვეხმარება და გვეტყვის, თუ რომელი სუნამო რა დღის და რა განწყობის მიხედვით უნდა დავიპყუროთ და რა დოზით. ნახოთ ხოლმე. სუნამოს უჩვეულო ძალა აქვს, მაგრამ ის მესაიდუმლოდ არ გამოგადგებათ, რადგან მას შეუძლია თქვენი ყველაფერი გაამხილოს. თუმცა ჯერ პარფიუმერია, ანუ სუნამოს კეთების ხელოვნება უძველეს მესოპოტამიაში და ეგვიპტეში დაიწყო. მოგვიანებით ის რომსა და სპარსეთში გავრცელდა. ცნობილია არაბი ქიმიკოსი ალკინდუსი, რომელმაც მეცხრე საუკუნეში სუნამოს შექმნის 107 მეთოდი და რეცეპტი წიგნად აქცია. პარფიუმერიამ ევროპაში უკვე მე-14 საუკუნეში შეაღწია. გვიან პერიოდში საფრანგეთმა თავისი სიტყვა თქვა პარფიუმერის წარმოებაში, განსაკუთრებით ესახება მეფე მზე ლუი მე-14-ის პერიოდს, როდესაც ვერსალი გაჟღენთილი იყო ამ სუნამოს სურნელით. მე-20 საუკუნეში იძენს განსაკუთრებულ დატვირთვას და მნიშვნელობას და აქაც თავისი სიტყვა, გამორჩეული სიტყვა თქვა კოკო შანელმა, როდესაც 1920 წელს პირველი მსოფლიო ომის გადაღლილ სამყაროში სამყაროს მან აჩუქა შანელ ნომერ 5. ქართულ ბაზარზე შანელ ნომერ 5 ხშირად შეხვდებით, ხოლო პრინცი მაჩაბელის ქართული ჯვრითა და სამეფო ოქროს გვირგვინით გაფორმებულ ფლაკონს იშვიათად. პრინცი მაჩაბელის შექმნა უკავშირდება ქართველ თავადსა და იტალიაში საქართველოს ელჩს გიორგი მაჩაბელს. რამდენიმე ადამიანი მე-20 საუკუნეში მნიშვნელოვან როლს ასრულებს ამერიკულ ინდუსტრიაში და ერთ-ერთი ამათ შორის იყო სწორედ გიორგი მაჩაბელი. გიორგი მაჩაბელი, რომელიც ქმნის სუნამოს პრინცი მაჩაბელი, რომელიც დღესაც ისეთივე აქტუალურია, როგორც მისი შექმნის პერიოდში. შესაბამისად, მისი გატაცება იყო ადრეული პერიოდიდან სურნელებათა შექმნა. მოგვიანებით მან დაიწყო უკვე ამის ინდუსტრიად გადაქცევა.
მსოფლიოში უამრავი ბრენდის სუნამო არსებობს, რომელსაც ჩვენ ჩვენივე კომფორტისათვის ვიყენებთ. ქალისა და მამაკაცის სუნამოები თანამედროვეობაში წელიწადის დროისა თუ ხასიათის მიხედვითაც კი დახვეს. ანუ დროის მიხედვით შეიძლება სუნამოს სეზონის დროის მიხედვით ვთქვათ, გაზაფხულზე იყენებენ უფრო მსუბუქს, ყვავილოვან სუნამოს, სამთარში მაგალითად უფრო მძიმეს, მოტკბოს. ამის გარდა დროის მიხედვით შეიძლება იმის მიხედვით საგმიდის ადამიანი ვთქვათ, შეიძლება აღვიღოთ საღამოს სუნამო უფრო მძიმე, კლასიკური, დღის უფრო მსუბუქი. ანუ შეიძლება აღვიღოთ ხასიათის მიხედვით, რა ხასიათზე ვართ, იმის მიხედვით შეიძლება შევარჩიოთ სუნამოს. ამჟამად სუნამო ფუფუნების საგნად ითვლება და ის ჩვენს ყოველდღიურობად იქცა, თუმცა მას როგორც სიამოვნების მონიჭება, ასევე ზიანის მოყენებაც შეუძლია. მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობა და საერთო მსოფლიო საკმაოდ ყოველდღიურ ხმარებაში ძალიან დიდი რაოდენობით ხმარობს სუნამოს, შესაძლოა ეს ლამაზი და მშვენიერი პროდუქტი იყოს ალერგიულიც, რათა შევადარებ ხარისხიან ბრენდულ და არაბრენდულ სუნამოებს. ალბათ ნივთიერება, რომელიც უფრო დანამატებს და ისეთ ნივთიერებებს შეიცავს, რომელიც ალერგიულია, ალბათ უფრო ბრენდულ კომპანიებში ნაკლები იქნება. ანუ ხარისხიან სუნამოში უფრო ნაკლები უნდა იყოს. ცოტა არ იყოს და ალერგიასთან ერთად პატენტის სუნამოს სურნელი არც თუ ისე ხანგრძლივი და ეფექტურია, რის გამოც ფლაკონი მალევე გვეცლება. ამიტომ აუცილებელია ყალბისგან ორიგინალი გავარჩიოთ, თუმცა როგორ გავაკეთოთ ეს? პოლიეთილენის შეფუთვა, რაც ამ დროს ის უნდა იყუროდეს დეფექტის გარეშე მას. შეიძლება დავაკვირდეს ტრიხკოცსაც, ტრიხკოცით შეიძლება იყოს სხვაობა. თვითონ სახელწოდება სუნამოსი შეიძლება იყოს გამოტოვებული რაღაცა, ასე და მიმსგავსებული იყოს. ფერი უნდა იყოს უფრო მკრთალი. ყუთს უნდა ახლდეს ცალკე კონსტრუქცია, რომელიც თვითონ სუნამოს იჭერს ყუთში დაზიანებისგან. და ბოლოს, რითიც დავიწყეთ, სუნამოს უჩვეულო ძალა აქვს, თუმცა ის მე საიდუმლოდ ნამდვილად არ გამოგადგებათ, რადგან მას შეუძლია თქვენი ყველა საიდუმლო გაამხილოს. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ სტუდიაში და ვინც ახლა შემოგვირთით, გეტყვით, რომ დილის ეთერის სტუმარია კინორეჟისორი, პედაგოგი და თვალსაჩინო ბათუმელი შოთა გულიაბი. გავიცნობით ძალიან საინტერესო წიგს ბათუმის შესახებ, რომელიც ახალხანს გამოიცა და მისი ავტორი არის ბადონი შოთა დევანშედობისა და არის მართლაც უნიკალური წიგნი. მე მქონდა საშუალება და ბედნიერება იმისა, რომ გავცნობოდი, გადავხედე პრინციპში პირველი წაკითხვის ბედნიერება ჯერ კიდევ ჯერ კიდევ წინ მაქვს და შოთა, მოდი როდის გადაწყვიტე, რომ ეს ყველაფერი შეგიკრიბა, თავი მოგეყარა ერთად და რამდენი ხანი აგროვებდი ამ მასალებს? ვიცი რომ მთელი ცხოვრება აგროვებდი პრინციპში. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. იცით რა, ეს მანდამაინც თლად ჩემი იდეა არისო, უფრო მეტიც, საერთოდ ალბათ რამდენიმე წლის ვერცხლს არ მოვიდგენდი, რომ თქვა მსგავსი რა მოხდებოდა. ეს პირველ რიგში იყო გაზეთ ბათუმელების იდეა, რომელიც აღუდგენში გამოსაკიდეც. ისინი ნელ-ნელა დაიწყო და ის მივედი წიგნამდე, რომ მე უბრალოდ გაზეთ ბათუმელებში ქონდა სვეტი რუბრიკა. ხო, ერთი წლის განმავლობაში, ეს 2013 წელი, ყოველ კვირაში ერთ სტატიას, ნუ წინასა რა თქმა უნდა მოლაპარაკებული ვიყავით და შევთანხმდით, ერთ სტატიას დავწერდი ძველ ბათუმთან დაკავშირებით. მე ისადავო იყო რა იყო ძველი ბათუმი და შევთანხმდით, რომ 1936 წლის 17 აგვისტო, რაღაც კონკრეტული ამოცანა რო ქონდა, 36 წლის 17 აგვისტომდე მინიმუმ უნდა დაწყებულიყო ისტორია, რომელსაც დავწერდი და თუ მთლად იქარხდებოდა, დაწყებული მაინც უნდა ყოფილიყო. ეს არის თარიღი, როდესაც ბათუმს ოფიციალურად ეწოდა ბათუმი. იქამდე ეწოდებოდა ბათომი, რომელიც შემდეგ დარჩა წიგნის სახელწოდებად. თავიდან დაიწყო იმით, რომ ერთხელაც ეს 2009 წელი და ესეთი აქტიურად ვცდილობდი მეპოვნა გრიგოლ ბოლსკის აფლავი, რომელიც ძალიან დიდი ადამიანი იყო ბათუმის ისტორიაში, ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი, რომლის აფლავის დაკარგული იყო და რაღაც მინიშნებები ოდნავ რაღაც ტიპის ჩანაწერები არსებობდა
ისე მიმოფანტულა და ცდილობდი მეპოვნა ამ ადამიანის საფლავი და ისე ვიყავი მოდებული სადა ქვეყანას რომ სადა აღარ მოხდა ბათუმელემ თვითონ კითხეს ამაზე ინტერვიუ მიმეცა თუ მე თვითონ უთხარი ყოველ შემთხვევაში მითხრეს საბოლოო ჯამში მითხრეს რომ ამაზე უკეთესად შეძლო უკეთესად მაინც ვერამიერ დაწერს და მოდი იქნებ შეთვითონ დაწერო ის როგორ ეძებ ამ საფლავსო და რაღაცა რა ვიცი რა ბეტონღაც დავთანხმდი და ისე შემომეწერა ეს ერთი სტატია რომ ვერც კი მიხვდი ეს რა თქმა უნდა პირველში ნანა კვაჭაძის დამსახურება თუ არც გავლენა თუ ზეწოლის შედეგი იყო მერე რაღაცა მეორე მოყვა ამას მერე რაღაც შემეზარა მე მოუყევი ნანა სტატია და აქცია და რაღაც მერე ერთი ისე იგი 2009 წელი იყო ვოლსკის იუბილე იყო იმ წელს და სადღაც უკვე ისე 2012-ში 2-3 წლის შემდეგ შემოთავაზეს რომ სტატიები მეწერა და ჯასი პატიოსნო და მოთრაქია პასუხისგებლიანად ალბათ არც არაფერს არ მივდგომი ვარ ცხოვრებაში თუ გამოგიწიათ საკუთარ თავზე რა უცილებლად იმ დროს უნდა ქონდეს დაწერილი სტატია იმიტომ რომ რაღაც ალკე ის რედაქცია გირეკავს ალკე სტამბა ჩუბობს და სულ ბოლოს წამს კი ვაგზავნი და ძალიან დიდ ნერვს უშლიდი ახლა დარწმუნებულია ნანასა და მთელ გაზეთსაც რომ მაგრამ ნუ პატიოსნად 52 თუ რაღაც ახლობიდან ის სტატია დავწერე მე რა თქმა უნდა რედაქტირება გაიარა სერიოზული და ძალიან ხანგრძლივი და საბოლოო ჯამში იქცა წიგნად რომელიც ვიცი მადლობის მეტი არაფერი არ მოთქვი ძალიან მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე არის სტატიებზე ახლა აღარაფერს მოგახსენებთ და ფოტოები არის სრულიად უნიკალური საინტერესო და ისეთი რომ რა ვიცი რომელიც დიდი ნაწილი რა თქმა უნდა მე მეკუთვნის მაგრამ არის ზოგი რო ჩემი არ არის და აუცილებლად მითითებულია საიდან არის ვიცი არის იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ისე არის მომრავლებული ვინ რას იღებს რას დებს რას იპარავს ხო ის კი არა იმის გამო ერთი სტატია იყო მაგალითად მახსოვს ბარონ დება იყო ესეთი მოგზაური რომელიც ბათუმშიც აღმოჩნდა 1899 წელს და მისი ფოტოებიც აქვს გადაღებული 28 ფოტო ბათუმში და ეს ფოტოები არის დაცული ბრენლის მუზეუმში მიუხედავად იმისა რომ ეს ფოტოები ქონდა ძალიან დააგვიანა ისეთი რაღაც რთული და საურთიერთობო მუზეუმი არის საფრანგეთში და ძალიან დააგვიანა ნებართვამ რო დაერთო და მე ფიქრობ ძალიან კარგი ფოტოები თავისი ისტორიით ვერ მოხდა ამ წინში სწორედ ამ მიზეზის გამო შენთვის ყველაზე საინტერესო ისტორია რომელია ამ წინში რაც შევიდა აინა ყველა იცით რა არის აქ არ არის მხოლოდ ისტორიები არის რაღაც კონკრეტული თქვათ ისეთი მთლად არა რომანტიული ძველი ბათუმი რაღაც ძალიან რომანტიულად გვესახება ალბათ ყველას რაღაც გავლენების გამო მაგრამ არის მაგალითად ისეთი ცოტა არ იყოს თქვათ ნუ ინდუსტრიული რაღაც როგორ შემოვიდა თქვათ მატარებელი აი თქვათ როგორ დავაშრეთ ჭაობი და გავზარდით ქალაქი როგორ დავანგრიეთ სობორო თუ დავანგრიეთ სობორო და ძალიან ბევრი კიდე ხოთა შორის ცდილობდი ყოველ შემთხვევაში ადამიანების ან შენობების ან ისტორიების მომავალი ბედით დავემთავრებინა ყველა სტატია და ბევრს არის რომ ეს დაინგრა ამ წელს ის მოკლეს ის დახვრიტეს ძირითადად დახვრიტილები არის სულ რაღაც აი თან ისეთი პერიოდი არის თან აი 30-იანი წლების ბოლომდე რომ შირად მაქვს აქ და მე მიხვდი რომ აი ძალიან ბევრი ხო არ არის ეს მეთქი იმიტომ რომ ვიღაცას უთვალთვალებენ, ვიღაცას იჭერენ, ვიღაცას აპატიმრებენ, ასახლებენ, ხრეტენ. ეს სულ რაღაც თვალთვალი შეგრძნება ხოლმე. რეალობა იყო იმ დროინდელი. რა თქმა უნდა, და სულ მგონია რომ ვიღაც მითვალთვალებს რაღაც ესეთი ის არის. ცოტა რა ტირაჟით გამოიცა ეს ციგნი და რამდენად ხელმისაწვდომია ციგნის მაღაზიებში? იცით რა, ამ ციგნთან დაკავშირებით ყველანაირი უფლება, ვალდებულება, მოვალეობა თუ ასე შემდეგ თავისთავად აიღო ხაზეთ ბათუმელებმა. მე უბრალოდ ვიცი რომ ეს ციგნი გამოიცა 3000-იანი ტირაჟით არის რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი და ყველგან შეიძლება იყიდო განსაკუთრებით ციგნის მაღაზიებში და არა ფურფუნთუშეულის და ებიშა სტამბულში იქაც მახსოვს ძალიან ხანგრძლივი პროცედურა იყო რა ქახალდი რა ზომის რა მოცულობის რა სიმკვრივის ეს პრიალებდეს მძინავდეს და რა ვიცი ყოველ შემთხვევაში აი ყველა ფერზე ყველა წულგანზე ძალიან დიდი ესეთი რუდუნებით არის ნაშრომი ხო ძალიან საინტერესო არის ის რომ ეს ციგნი ნუ აღწერაში გიწერია რომ თქვა ეხება იმ ქალაქს სადაც ქუჩებს სხვა სახელი აქვს შენობების განსხვავებულია ანუ ციგნის მიზანი არის ის რომ კიდევ ერთხელ თქვა შენი მთავარი ამოცანა რაც არის რომ ამ ქალაქის
მაცხოვრებს, მაღალ ჩინოსნებს, რა ვიცი, მაღალ ეშელონებში მსხდომ ადამიანებს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, თუ რა ქალაქში ცხოვრობთ, რა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები გვაქვს, თუ უფრო ისტორიები ბათუმელების შესახებ. იცით, აქ არის, აი, უბრალო ადამიანები, ხო, რა თქმა უნდა, ისეც არის და ძირითადად ჩემი მართალი ხალხად რაღაც კონტექსტში საბოლოოში მაინც ეგარი, მაგრამ იმის ილუზია არ მაქვს, რომ თქვა რომელიმე ჩინოვნიკს ან ხალხს ტუხიანს რაღაც გულს აუჩვილებ ამის გამო და რაღაცას დათმობს ან რაღაცას აღარ დაანგრევს, აი ხანი გაფანტული მაქვს, არც გულუკვილო, მაგრამ ზოგადად ადამიანები, რომლებიც ამით არის დაინტერესებული, ახლა არ მინდა რაღაც გადამეტები თქვა, მაგრამ ძალიან ბევრი ხვდება მწერს, რაღაც უცნობი ქუჩაში ხვდება და რაღაცა ისეთ გულთქულ სიტყვებს მეუბნება, ძირითადად ეს ყოველთვის, რა თქმა უნდა, ძალიან სევდიან და ამ შემთხვევაში ტრაგიკულიც არის, მაგრამ აი რა ვფიქრობ, რომ ერთმა ადამიანმა მაინც ზედმეტად რომ გაიგოს, ან რომ ოდნავ მაინც რაღაც სადღეგრძელოს თემას გასწრის ეს ძველი ბათუმი, ალბათ ეს არის ამის დანიშნულება. არის ფოტოშოპის ისეთი რაღაც, აი ადამიანური ისტორიები გადანაწილებულია რაღაცა და ბოლოს არის აი ჩაულებრივი ადამიანების ისეთი რაი, აი წეგან პლატონ გინეიშვილზე იყოს საუბრობდით და აი ფოტოშოპის პლატონის ისტორიაც არის, რომელიც გამოჩენილი და ისეთი ცნობილი ადამიანი იყო. არის თქვა ერთი, მე ძალიან მიყვარს ის წერილი, ბიჭიკოს ისტორია, რომელიც არ ვიცი ყველაზე დიდი რაც კი იყო, რეზინის ზაოჩი მუშაობდა, მუშაობდა როგორც აი ბოლო ის როგორც თვითონ ამას როგორც ბოლოში უნდა იყოს. კი, არის ისეთი რაღაცა. სიპიონი მაგალითად ფიქრობ რაღაც შესასწავლის საკითხია, ერთი ბათუმელი კაცი იყო მიხეილ სიპიონი, რომელსაც სხვა დამსახურების გარდა ექვსი თითი ჰქონდა ხელზე და დიდ რომაელ ხედა მთავარს, ნუ არ ვიცი ახლა ირიბლად თუ პირდაპირ ისი ნათესავი იყო, რომელსაც ასევე, რომელსაც კართაგენი აიღო, რომელიც ასევე სიპიონი იყო გვარა და ასევე ექვსი თითი ჰქონდა, ამ რაღაც გენეტიკური კავშირი არსებობს ამ ადამიანთან შედარებით, რომელსაც ასევე ტრაგიკული ისტორია ჰქონდა, მისი ისტორიაც არის მოყოლილი და რაღაც რაღაცები ასე. სიმართლე ახლა უფრო მახსენდები. ძალიან კარგად წარმოჩენილი ამ წიგნში და ალბათ დიდი დრო დაგჭირდა იმისთვის, რომ ეს ფოტო არქივი შექმნილიყო. როგორ მოახერხე, რომ ეს შოთას თელი ცხოვრების იდეა ფიქსია, მაგრამ ხო, ეგ არის რა, სულ ვეძებ, სულ ვაგროვებ. აი ახლაც კი თქვა ამ დილით ერთი ძალიან ადრე გამაგვიცეთ, საყვებული მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მინდა გირჩიოთ, რომ იძინოთ რესურს და იძინეთ იერაკის. ეს უფრო და ეს დილის გადაცემა ცოტა საღამოთ რო გადაიტანოს, გაიქნება. აი დილითაც რაც მოსწორია ის ფოსტაზე ყოველთვის მოკ რაღაც შეთავაზებები თელი მსოფლიოდან, იმიტომ რომ ეს ქსელი რაღაც რამდენიმე წელიწადში გავაბი, თუ კი ვინმეს რაიმე ბათუმთან აქვს რუგი ზონის გთავაზობს, ვერ ხან თანხდებით, ხან ვერ, იმიტომ რომ ხშირი თუაში ვერ ხარჩავ ფინანსურად და სულ რაღაც ზევნის პროცესში ვარ და ამ ზევნას მოიხსენებათ, ის მოაქვს რა ხანდახან რაღაცებს პოულობ კიდეც და ნუ ძირითადად ეს არის ასეც რაც თელი ცხოვრების განმავლობაში კი არ ამის გარდა კიდე სხვებიც მოკ რა თქმა უნდა და ამის შემდეგაც გითხარით, რომ დღესაც კი მქონდა ცნობაცარი. მოკლედ ეს არ არის ბოლო წიგნი, რომელიც შენი ავტორობით გამოიცა, ჩვენ ამის იმედი გვაქვს, თუმცა წინ უამრავი მასალაა, რომელიც შეიძლება რომ საინტერესო იყოს ბათუმელი, აუცილებელიც კი. იცით რა, სულ ამან დამიტოვა რაღაც ისეთი პახმელია, ასე რომ ვთქვათ, რომ კი ისე წინ დამთავრდა, რაღაც გამახსენდება, მაგალითად ჩანიშნები მაქვს, რომ აი ამაზე შეიძლება რაღაც დაწერა, რაღაც მინიშნები. ძირითადად სამუშაო მაინც არის რაც ამ რედაქციამ კონკრეტულად ბათუმელმა შეასრულა, აი მართლა იმ ხელას სამუშაოდა, ჯერ ერთი ვიღაცამ გადაწყვიტა ძირითადად დაწეროს ძველ ბათუმზე, რომელიც უბრალოდ დღეს არაფერი არ მოხდებოდა, გრევის და კომერციის და არასერიოზული დამოკიდებულების საგანი, აი მართლა რა, იმიტომ რომ არ ვიცი, მე ვიცი რომ ძალიან პოპულარული იყო ის, თავიდან ანაკვაჭაძე წერდა სტატიებს ამის გამო, ბევრი მხოლოდ ამის გამო ყიდულობდა ამ გასაც და არ მინდა ხა დავაკრინო მისი სხვა სტატიებიც, მაგრამ რაღაც გახდა ეს თემა შემოვიდა საზოგადოება ის ბათუმის და მართლა განსაკუთრებული მზიამაღლობა, რომელმაც განჭურიტა, რომ ეს შეიძლება იყოს საინტერესო საზოგადოებისთვის და ისეთი, აი მე ვფიქრობ, რომ მართლა ყველაზე დიდი და მძიმე სამუშაო სწორედ ეს არის, რაც ამად გასწიეს და ისიც რაღაც რასაც წერ მე კიდე
ჩვენ ჩვენ ძალიან თავდაბალი ადამიანია, თავის გაწეულ სამუშაოს არ წარმოაჩენს. არა, არა, თავდაბალობის გამო. ჩვენ თქვათ, რომ მისი როლი არის ძალიან დიდი ამ ციკლში და კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ შეგიძლიათ არის ხელმოსაწვდომი ციკლი, წინ გეოდება. მე რაღაც აქციები აქვს ბათუმელებს თუ გამოიწერს საჩუქრად გაძლევენ რაღაც. ხო, პირველი წაკითხვის ბედნიერება გელოდება თვის ვინც დაინტერესებული ხართ ამ თემით და უბრალოდ ბათუმელებს ევალებათ პრინციპში რომ წაიკითხონ და გაიცნონ იმ ისტორიებს რომელიც ამ ციკლშია შესული და თავის ქალაქზე უფრო მეტი ამბავი შეიტყონ და ცოდნა გაიღრმავონ. როგორც ფოტო არის სრულად უნიკალური რომელიც ყველაზე არის მომსანი. ყველაზე ზღვის პირას ნახეთ რამე რა საზოგადოება არის შეკრებილი და უყურებ შეიძლება არ ვიცი მაგრამ პირველი ფრინავი ობიექტი, რა ვიცი, ერთვა აეროპლანი არა. შეიძლება აეროპლანის გაფრენას ან ექსპერიმენტს ადევნებენ თვალს. ეს ფოტო როცა ამ ფოტოში წავაწყდი, მაშინ რომ წარმოვიდგინე, რომ ოდესმე თუ წინის გამოცემ, ეს უნდა იყოს ყველაზე მეტი გადამალული ფონი და არავის არ არის. ეხლა უკვე ჩვენ შეგვიძლია მის შეხება. დიდი მადლობა. შოთა რო იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, ბოდიში რო გაგაგვიძეთ. დიდია ადრიან შემო. მომდევნო წიგს რო გამოცდეთ. მომდევნო წიგს რო გამოცდეთ, წემ შევესწრებით რომ საღამოს იყოს უკვე. დიდი დამოუკიდებლობა რო ბოდიში გიხდით რო გალოდინეთ. რომ უღმესი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. სალომეს უნდა შევეხმინოთ კიდევ ერთხელ და უნდა გავიგოთ როგორი ამიდია იმ ქალაქში, რომელზეც ამდენი ხანი ვსაუბრობდით ჩვენ სტუმართან ერთად. სალომე, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დილამ შვიდობისა მოგესალმებით უკვე გემზიანი ამინდიდან გადმოვინაცვლეთ საგანმანათლებლო დაწესებულებაში ვიმყოფებით შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში დილიდან სადაც ფრანკოფონიის დღეები უნდა აღინიშნოს სწორედ დღეს და არ მხოლოდ დღეს როგორც ვიცი რამდენიმე დღიანი აქცია ეს არ ტარდება პირველად რამდენიმე წელია საქართველოს აქტიურად ერთვება სოფლიოს ამ ღონისძიებებთან სიაში რაც შეეხება დეტალებს ქალბატონი სოფიო დუმბაძე აჭარის ფრანგული ენის პედაგოგთა ასოციაციის დამფუძნებელი დილამ შვიდობისა სოფო. როგორ დაიწყო თქვენი დილა, რას მოიცავს ეს დღეები და ვინ ყავთ მოწვეული? სამედნიეროდ დილა ძალიან ლამაზად დაიწყო, მზიანი დღე გაგვითანდა დღეს. ფრანკოფონიის საერთაშორისო დღე უშუალოდ არის ხვალ, თუმცა როგორც ცნობილია, მთელი კვირის განმავლობაში მსოფლიო აღნიშნავს ამ დღესასწაულს. საქართველოს, რა თქმა უნდა, უკვე უერთდება არაერთი წელია აჭარა. მეოთხე წელია უშუალოდ უნივერსიტეტის დახმარებით და თანადგომით აჭარის ფრანგული ენის მასწავლებელთა ასოციაციის ორგანიზებით იმართება რიგი ღონისძიებებისა, რომლებიც უშუალოდ ფრანკოფონიას ეძღვნება. როგორ არიან ჩართული სტუდენტები, მოსწავლეები, როგორც ვიცი, არა მხოლოდ სტუდენტები, სკოლის მოსწავლეებიც აქტიურად ერთვებიან? საბედნიეროდ აქტიურად ერთვებიან, არის მზარდი ტენდენცია. სტუდენტები სხვადასხვა დაწესებულებები, რომ სადაც ისწავლება ფრანგული ენა, ეს იქნება საჯაროდ უკერძო სკოლები, ასევე აჭარის განათლების ფონდი, სადაც სწავლობენ ფრანგულს და უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, თავის სტუდენტებით. საუბრობთ ფრანგულად? ო, ვცდილობთ ვისაუბროთ ფრანგულად. რა თქმა უნდა, ბონჟურ, უნდა წარმოგიდგინოთ ფრანგული ენის პედაგოგი, რომელიც მონაწილეობს საერთაშორისო პროგრამებში, ეს გახლავთ ფრანსუაზა ლენოტრი, ბონჟურ, და ასევე დაგვეხმარება ქალბატონი ნატალია სურგულაძე, ფრანგული ფილოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი, ბონჟურ. დიახ, შეიძლება. აი მნიშვნელოვანია ეს დღეები იმ ხრივ ასევე ჩვენს უნივერსიტეტში რომ აი ბოლოს თვის ბოლოს 25-ში დაახლოებით ესე ჩამორჯანდება საფრანგეთის ელჩი ჩვენს უნივერსიტეტში ფრანგული ინსტიტუტის დირექტორი წარმომადგენლები ამ ინსტიტუტის და მოეწერება ხელი მემორანდუმს ურთიერთთანამშრომლობის შესახებ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს ხელ შეუწყობს ფრანგული ენის პოპულარიზაციას ჩვენს რეგიონში. და ნამდვილად დიდი მადლობა და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს რექტორატს, ჩვენი უნივერსიტეტის ფაკულტეტის დეკანს, ასევე სტუდენტთა თვითმმართველობას, ძალიან დიდი მხარი დაგვიჭირეთ მათ და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ამ თანადგომისათვის. ფრანსუაზას ვკითხოთ, როგორ მიმდინარეობს ლექციები, როგორც ვიცი, ანუ სალექციო კურსშიც აქტიურად ხართ ჩართული? Les cours sont très agréables, j'ai donc la chance de pouvoir travailler à l'université.
მე ვარ ბედნიერი რომ მაქვს საშუალება ვიმუშაო უნივერსიტეტის სტუდენტებთან ასე რომ J'ai été très très bien accueillie d'ailleurs. Kankat mimiges. Un emploi du temps très agréable avec des étudiants tout aussi agréables et qui travaillent bien. ჩემი სამუშაო გრაფიკი დატვირთულია და სტუდენტები ძალიან აქტიურად არიან ჩართული და რომლებიც კარგად მუშაობენ. J'espère que ma présence pourra favoriser les études françaises et que d'autres étudiants s'inscriront, ce sera ვიმედოვნებ რომ ჩემი აქ ყოფნა, ჩემი მუშაობა ბავშვებთან კიდევ უფრო მეტი мотиваცია იქნება და მე ძალისხმევას მისცემს მათ რომ გააგრძელონ ფრანგული. ამჯერად ქალბატონი ფრანსუაზე იმყოფება საქართველოში ფრანკოფონიის დღეებთან დაკავშირებით. როგორია ფრანკოფონიის დღეები სხვა ქვეყნებში? Comment célèbre la francophonie dans les autres pays? Un peu de la même façon, des concours, des jeux, des concerts et des prix et des récompenses. C'est un peu la même chose, un peu la même chose. Et c'est toujours une ambiance très festive, une ambiance de joie, c'est très bien. კარგი, ქალბატონი მარინე გიორგაძე ჩემო გვერდს და ფაკულტეტის დეკანი დილამშვიდობისა ქალბატონ მარინე. Merci beaucoup. ქალბატონ ფრანსუაზე, ძალიან დიდი მადლობა. როგორია ჩვენ სტუდენტების ჩართულობა და რა ღონისძიებები იქნება კერძოდ აქ დღესა ხვალ, ხო? ძალიან სასიხარულო იყო, რომ სავსე იყო კიბეები, როცა ადიოდნენ მოსწავლეები, არც მეგულებოდა ამდენი ფრანკოფონი მოსწავლეა თუმში. ეს მოგეხსენება საერთაშორისო ხასიათის ღონისძიება ფრანკოფონიის კვირეული. ჩვენ ყოველთვის ვეხმაურებით ამას კონფერენციით, ოლიმპიადით წერით, კონცერტიც იქნება. ეს ხელს უწყობს ფრანგული ენის პოპულარიზაციას. დაწყებულია უკვე წერა, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სკოლის მოსწავლეები, სტუდენტები, სხვადასხვა სპეციალობების, რომლებიც სწავლობენ ფრანგულ ენას, როგორც მეორე ენას, ისინი იღებენ ძირითადად მონაწილეობას. ეს გაგრძელდება 25 მარტს დაგვირგვინდება და ჩვენ გვეყოლება სტუმრად საფრანგეთის ელჩი საქართველოში, ფრანგული ინსტიტუტის წარმომადგენლები და რაც განსაკუთრებით საციხარულოა, ხელი მოეწერება მემორანდუმს ბათუმის უნივერსიტეტსა და ფრანგულ ინსტიტუტს შორის თანამშრომლობას. უფრო განყარდება ალბათ. რასაც მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დღეებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის, როგორც ვიცი, და ფრანგულის მოყვარულებისთვის, რა თქმა უნდა. არ ვიცი ფრანგულად როგორ ღერს გარეთ არაჩვეულებრივი ამინდიაო, მაგრამ ნამდვილად Il fait beau tôt. Il fait du tôt, le soleil brille. Soleil murti ro ძალიან კარგი ამინდია და მზეა. დღის განმავლობაში შენ არ ჩუნდება უნელეკო ამინდი. დღის ბოლოს შესაძლებელია მცირე ხანმოკლე წვიმა, როგორც დასავლეთში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში. ხვალიდან კი მთაში თოვლის სახით დაფიქსირდება ნალექი. გაძლიერდება დასავლეთის ხარი 10-15 მეტრი წამში. დროგამოშვებით ძლიერი ხარი იქროლებს ხვალისთვის უმეტესად. დღის ბოლოს შეიცვლება ამინდი, მაგრამ დღეს უნელეკო ამინდს ვარაუდობ. დედაქალაქში 14 გრადუსი სითბო იქნება, ასევე 14 გრადუსამდე გადდება ჰაერი გორში, პლუს 13 თელავში, რაც შეეხება სოხუმს. დღეს სანაპიროზე უმეტესად უნალეკო ამინდია, მაგრამ დღის ბოლოს ასევე იწვიმებს. სოხუმში 15, ფოთში 16, რაც შეეხება ქუთაისსა და ოზურგეთს, დღეისთვის 17 გრადუსი სითბო ამოსალოდნელი. ზუგდიდში 15, ასევე 16 გრადუსი სითბო დღეს ქობულეთის სანაპიროზე და საღამოს შესანიშნავი ამინდი გადაიზრდება შედარებით ცივ ამინდში და იწვიმებს. ბათუმშიც ასევე ღრუბლიანი ამინდი, დღის ბოლოს შესაძლებელია ხანმოკლე წვიმა, ხვალიდან კი ნალექიანი ამინდი, ნალექი წვიმის სახით დაფიქსირდება ბარში. თაში კი თოვლიც არის ნავარაუდები. ბათუმში დღეს 16 გრადუსი სითბო მოსალოდნელი. ასეთი ამინდის პროგნოზი და ფრანკოფონიის დღეები, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ულოცავ ხალხს, ვინც ამას აღნიშნავს და უერთდება. Merci beaucoup. Et ça ça pro, რა თქმა უნდა, ცეც გიერთდები, სალო. Iva France. Merci beaucoup. ძალიან დიდი მადლობა სალომეს ხალხისთვის. ისღად დაგვრჩენია რომ დავიწყებ ჩვენს ტელემაყურებლებს, იმიტომ რომ ჩვენი სამუშაო დრო ამოიწურა, მაგრამ ხვალ დილიდან 10:00 დილის 10 საათიდან 12 საათამდე ისევ რა თქმა უნდა ვიმუშავებთ თქვენთვის მე და ბესა ჩემორგანიზე. სოფო ხალვაში აუცილებლად და დავანოსოთ რომ აი ეს კონცერტი გამართება დღეს საღამოს, რომელიც უკვე ვთქვით, Double Breeze დღეს და ხვალგეოდებათ ბიჭების არაჩვეულებრივი კვარტეტი, რომელსაც მუსიკალური ცენტრი მართავს და საღამოს 18 საათზე მუსიკალურ ცენტრში გელოდებათ. კარგი კონცერტი. კიდე გვაქვს რამე ღონისძიება დღეს? სოფო. ვიცი რომ იქნება კინოჩვენება, მაგრამ დაზუსტებით არ მაქვს ინფორმაცია. მე ვიცი რომ დღეს არის რაგბი 5 საათზე, საქართველოს რუმინეთი უდიდესი და უმნიშვნელოვანესი შეხვედრა და ერთად უკომაგოთ ჩვენს სპორჯალოსნებს ტელეეკრანებიდან მაინც დაუჭიროთ მხარი თუ სტადიონზე, რა თქმა უნდა თბილისში წასვლას
ვერ მოახერხებთ, ასე რომ საინტერესოდ ველოდებათ წინ პოზიტიურ განწყობას და გამარჯვებებს გისურვებთ და განშვიდულებით. მოკლედ Google შემატკივროთ ჩვენს ბიჭებს და მივიღოთ დიდი სიამოვნება მათთან ერთად, იმიტომ რომ გამარჯვების, ესე ვთქვათ, სურნელი არტის ამ ყოველფერს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ჩვენ ხვალამდე გემსიტობებით. Ciao ragazze.